Morgen ist haben mit Welles. Mit dir? Gargat hat. Zita, Gomari und Basra, Tulipsel, Sala, Barakiaris, I am Sophedulu, but Sophedulu Bar, Christian, by Sararis, Moraluri, Etikuri, Ragaza, Shehedule, but Theoria. And I'm Sophedulu, Sophedulu Bupro, Mali categories, Cenebaris. Tamadros, Esteba, Cenebasa cheats, cartulish, Huan, cartul, lexicon sharis. Answerbam, Cenebasa, that Cenebas shores. Ასევე ჯერ უნდა სოფხედულობა უნდა განისაზღვროს რა სოფხედულობა და ამ სოფხედულობაშია ყველაფერი მე მოქცეული მორალიც რა თქმა უნდა არ არსებობს სოფხედულობა მორალის გარეშე ამიტომ როცა ქრისტიანობაზეა ლაპარაკი და თუ ეს სოფხედულობა მაშინ სოფხედულობა თუნდა იქცეს ეს ყველასთვის ხო და არა გარკვეულ კულტურის რაღაც დანამატად რომელიც მე ერისა ხლა ქართულ სივრცეში Christ, როგორც ღმერთი, არავის არ მეუღია. Ეს ახლა ეს ცნობილი არის. Არც ერთ მწერალს, თქვა ძველი მწერალს, არც რუსთაველიდან რო დაიწყო. Არც იაკობ ხუცეს შუშანიკის სამიდან. იესო ქრისტე, როგორც ღმერთი, ღმერთი გამომსყიდველი. თქო, როგორც პიროვნება, როგორც მორალი და მორალისტი და თქვა ჰუმანისტი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ქართულ სივრცეში არსად არ შემხვედრია, აი შემეცნებით სივრცეში, რაც ჩვენამდე მოვიდა და რაც ჩვენამდე ესე მეხუთე საუკუნიდან დელიმის ჩათვლით, იესო ქრისტე არავის არ განუხილია, რომ ეს არის დაპირებული მესია. აი ბიბლიის პირველივე ფურცლებიდან, რომ ადამსა და ევას სიყვარულით რაღაც გარკვეულ წყალობას აი დაატანს, გაატანს, აი ვიდრე გამოვიდოდნენ ედენის ბაღიდან. მათ ხომ ცოდვა ჩაიდინეს ქალმა, სწოდა გაიყოლია ქმარი და ასევე მესამე თავის მე-15 მუხში დაბადების წიგნი გულისხმება, ხო, ქართულად დაბადება ქვია, შესაქმენ ძველ ქართულად. არა გარკვეული განაჩენი გამოაქვდა ამავე დროს დიდი მეძაცაც აძლევს ადამსა და ევას. იმ წინასწარმეტყველებით, მესიის წინასწარმეტყველება რო არის, რომ აი გარკვეული განაჩენი გამოუტანა გველს, ხო? დედაკაცის თესლიდან ესე პირდაპირ ნათქვამი, აი შენ თავს გააშენ ქუსლს გესლავდე ის თავს გაგიჭიჭავს, ვინც დედაკაცის თესლიდან მოვა. ლაპარაკი არის ღმერთს. იმიტომ რომ იცით რომ დედაკაცს ფიზიოლოგიას ერთხელ თესლი არ აქვს, კვერცხი უჯრედი აქვს. სპერმა თესლი, ფერჟულად სპერმა არის მამაკაცს. ახლა ეს ხო წერია პირდაპირ წერია ეგ. აი, როდესაც ევოლუციონისტები და თანამედროვე მსოფლიო ნეოდარვინიზმით ხასიათება ძალიან გლობალური არის, ნეოდარვინიზმი ეს მსოფლმხედველობა არის ჩამოყალიბებული და ამ სოფხედულობის ში რაც შედის ყველაფერი ღირებულებები აი ამ სამყაროში მატერიალიდან დაწყებული შემოქმედებით ყველაფერი წარმოჩენილია დარვინისტული თეორიით სოფხედულობათ იქცა ეს რომელიც არის მატერიალიზმი ხო ასევე ამიტომ დარვინიზმი როგორც საფუძველი ეს მთელი სამყაროს სოფხედულობა და ამ სოფხედულობაში უკვე შედის უკვე რაღაცა დარგები, როგორც არის ეკონომიკა, თქვა მარქსიზმი, მე ემატება ამას. ფროიდიზმი, ფიზიოლოგია და ადამიანის რაღაც როგორც ცხოველური ვიტალური პიროვნება ადამიანი და ასევე უკვე ადამიანი, რომელიც მიელტვის ძალაუფლებისაკენ, ხოლო ამ სიტყვის პოზიტიური გაგებით, ნიცშე. დარვინი, მარქსი, ფროიდი, ნიცშე. დარვინი სოფხედველობა და ამ სოფხედველობაში წამყვანი ძლიერი ყოფიერებისა და ცნობიერების გამოვლენი თეორეტიკოსები. მარქსი, რომელიც ამაზე აფუძნებს მარქსი, როგორც ხარ ფროიდი, ადამიანს იხილავს, ადამიანი როგორც დაიყვანა ცხოველის დონაზე, ბიოლოგიურ არსებაზე და ადამიანს არანაირი უპირატესობა არ აქვს ცხოველთან შედარებით, გარდა იმისა, რომ ევოლუციის შედეგად განვითარდა. ამიტომ აი ესენი ყველაფერი ზემოთ ჩამოთვლილი მარქსი, ფროიდი და ნიცშე დარვინის მსოფლმხედველობით წერენ თავის ნაშრომებს, რომელიც ძალიან პოპულარულია დღეს როიცოდეთ. ძალიან პოპულარულია ხო დასავლეთში. ბევრი შეიძლება წაკითხული არ ქონდეს მარქსის რამოდენიმე ნაშრომი, ხო? მარტო ხოლმე პოლიტიკური იმიდან კი არ უნდა შევხედოთ მარქს. ეს საფუძვლად დაედო მარქსიზმი, საფუძვლად დაედო საბჭოთა კავშირში შეხედულებას მსოფლმხედველობად რო იქცა და რა თქმა უნდა დარვინიც საბჭოთა კავშირი ეს იყო სოფხედულობა დარვინიზმი, მარქსიზმი, ლენინიზმი და გამხორციელებელი სტალინიზმი. სტალინი, ესე იგი ნიცშეს ესეთი ნებელობის ნიცშეს თეორიის პრაქტიკული გამხორციელებელი, ხო? არა მარტო გერმანიაში ჰიტლერი, საბჭოთა კავშირში სტალინი. ესე იგი სტალინის ცნობიერებაში იყო დარვინიზმი,
მარქსიზმი, ეკონომიკა წამყვანი როა და მატერიალიზმი, ფროიდიზმი, მხოლოდ იმ გაგებით არა რომ ვთქვათ აღვირახსნილის დონე, თუმცა ფროიდსაც აღვირახსნილობა არ უქადაგია რომ იცოდეთ, მან დააფიქსირა რომ ადამიანი არის ცხოველი, ესე იგი მასში არის ისეთივე გრძნობები და მისრაფები, როგორც ცხოველში არის სიამოვნების დაკმაყოფილება და საზოგადოებამ არ უნდა დაბლოკოს ადამიანის მისრაფება. ვიტალური სასიცოცხლო, ხო? ეროს თანატოსი რო არის ტერმინი ასეთია გამოყენებული ფროიდთან. ეროსი სიყვარულისკენ სწრაფვა, აქ მოიაზრება სიყვარულის ემოციური ნებელობითი გაგება, სექსუალური თქვათ, ხო ეს და ასევე თანატოსი. თანატოსი სიკვდილისაკენ, მაგრამ ამის ბლოკირება უნდა მოხდეს და სხვათა შორის გამართლებული არის დარვინის ფროიდის თეორიით თვითმკვლელობაც. ამას ემატება ნიცშე და ადამიანი როგორც არამარტო ბიოლოგიური არსება, ეს ბიოლოგიური არსება მილტვის თვითდამკვიდრებისაკენ და გზაზე ყველაფერს ფობს, ვინც სუსტი ანადგურებს. ცხოველთა სამყაროში წესია. სუსტი უნდა განადგურდეს. ეს ფსოფხედულობა არის დარვინი. ხედავთ, ფსოფხედულობა რამხელათი არის განსაზღვრული. ეხლა ბიბლიურ, თეოლოგიურ, რელიგიურ ტერმინოლოგიით თუ შევალთ, ამ სოფხედელობის უკან დგას სატანა. ხედავთ? ეხლა შეგნებულად თავში არ აღნიშნე სატანა, მოწინააღმდეგე სულიერი არის, იმიტომ რომ არცნობს დარვინი, რაც რო უკავშირდება სოფხედელობას, არცნობს მეტაფიზიკურ სამყაროს. იქით ხელულის გარდა უხილავ სამყაროს არცნობს და მის კვალს გაყვა მარქსი, ფროიდი, ნიცშე და შემდეგ, ხომ? და სტალინი. დღეს ეს გლობალური ხასიათს ატარებს, აი ეს რაც ჩამოთვალე. ამის აღიარება, რა ვიცი, ფრაგმენტულად ლაპარაკობ. ეს უნდა ჩვენ თავში უნდა კარგად მოვიაზროთ და მე გავემიჯნოთ იმ მსოფხედულობით, რომელსაც ქრისტიანობა ქვია. თუ ქრისტიანული მსოფხედულობა არ ჩამოყალიბდა ჩვენში, ჩვენ ისევ მაგ მსოფხედულობით ქრისტეს ვიხილავთ. ახლა ხვდებით, განსაზღვრული მსოფხედულობა რომ არის, მსოფხედულობა კი ორია. ერთი თეოლოგიური ტერმინოლოგიით ღვთაებრივი მსოფხედულობა და აი ქრისტიანულს რო ეძახით, მეორე სატანური მოწინააღმდეგის. და ამ მოწინააღმდეგის სოფხედელობა უნივერსალური გახადა 19 საუკუნეში უკვე სატანამ, როცა ეს ყოვლის მომცველი გახდა. თეოლოგიის ენაზე კიდევ ვიმეორებ, ეს სატანური სოფხედელობა, მაგრამ შეგნებულად ამ ტერმინებს ვერიდები მე. და ისევ სოციალური ტერმინები უფრო გასაგებია მსმენელისათვის. დარვინი გასაგებია. დარვინის სოფხედელობა ყველა უნივერსიტეტშია მსოფლიოში, აბსოლუტურად. აი არ არსებობს უნივერსიტეტი ეს სოფხედელობა არ იყოს. გამოდევნეს თუ იყო რაღაცა ფრაგმენტები კრეაციონისტული, სხვანაირად ქრისტიანული სოფხედელობა. ესე იგი, სამყაროს ავტორი რო ღმერთია და ღმერთმა შექმნა სამყარო, ესე იგი ბიბლიაზე დააყნობით, ამან ისეთი მასშტაბური ხასიათი ვერ მიიღო სოფლიოში. ხო, ამას დაუპირისპირდნენ სხვა რელიგიის წარმომადგენლები. სამაგეროდ ყველა მაიტაცა დარვინის თეორია. ეს კი გლობალურ სოფხედელობად იქცა. ეს მუსულმანური სამყარო იქნება, ინდუისტური თუ ყველანაირი. ესე იგი, ეს სოფხედელობა განსაზღვრულია ყველა ქვეყნის კულტურული, ყველა ქვეყნის რელიგიისადმი. ესე იგი, საფუძვლად ეს არის, არ გავიწყდეთ. ეს კი ბიბლიიდან იღებს სათავეს სატანა. სატანა ზერიდებიან. ახეთ სატანამ რა გააკეთა? ფარულად საღვთოწელიში და სატანა მოქმედებს, მაგრამ დაკვირვებული მკითხველი ოთხჯერ იპოვის ადგილს, სადაც როგორც პიროვნება ისე ლაპარაკობს. როგორც პიროვნება. ესე იგი რეალური, თქვათ, ეს არის პერსონაჟი. აი ახლა როცა ეს ბრძოლა მიდიოდა გარკვეულ დრომდე და აი ეს ბრძოლა არის ასახული მთელ კაცობრიობის ისტორიას, დღეს ყველა კაცობრიობა შეჯერდა ყველა უნივერსიტეტში, გაიმარჯვა დარვინის სოფხედველობამ, რომელიც სატანურია, მაგრამ სოციალურად დარვინი, თითქოს ეს ყველაფერი დარვინთან იწყებოდეს. დარვინი ეს უფრო ცნებებში ჩამოასხა, თეოლოგიური, სატანური ტერმინები ჩამოასხა სოციალურ პოლიტიკურ ტერმინებად და ეს უფრო მისაღებია. მოეწონ ადამიანებს აი ეს ევოლუცია, სამყარო, აფეთქება, მერე მარტივიდან რთული და აი ამ დარვინის თეორიით მიუდგნენ ბიბლიას. დარვინის თეორიით დაიწყეს ბიბლიის კითხვა და გაჩნდნენ ეგრეთ წოდებული დარვინისტი თეოლოგები, ევოლუციონისტები. და ხსნიან ბიბლიაში იმ ადგილებს, ცდილობენ რომ ბიბლია არ უარყონ, ამიტომ დატოვონ წიგნად, არ დაწვან. ხო, ამას სატანა აკეთებს. გაცილებით უფრო ეს არის ეს კომედიტი, ესეთი სამუშაო სატანისმე, რომ ბერჩიაცდეს. დატოვა რა ბიბლია დარვინის ხედვით, ამ სოფხედულობით დაიწყეს კომენტირება და ინტერპრეტაცია.
ხო და ეგ ადგილები ბიბლიაში სადაც არის ისეთი ადგილები როგორიც არის ედემის ბაღი და ადამი და ევა ინტერპრეტირებულია როგორც ცხოველი აი ეს განვითარებული სრულყოფილი კი არის ყო ადამი და ევა ეს იყო ცხოველის რაღაცა განვითარებული პრიმიტიული ცხოველის უფრო ისეთ დონეზე წარმოჩენილი რომ ჯერ კიდე წინ წავიდოდნენ ესე იგი ჯერ კიდე არ იყვნენ განვითარებულები ხო ხო მათ არ ქონდათ იარაღები და მერე ხდება ესე იგი სიმბოლურ ალეგორიული დატვირთვით მინიშნებებით ხსნიდნენ ბიბლიას და არიგებდნენ ევოლუციის თეორია როგორ შევარიგოთ ეს კრეაციონიზმთან და ის დღეები რომელიც არის 6 დღეში სამყარო შექმნა და კარგი და სრულყოფილია მათ გაწელეს დროში და თითო დღე მილიონ წლებად აქციეს და ასე შეიძლება რომ იცოდეთ მერე და მერე რა თქმა უნდა გონიერმა ადამიანებმა ისევ გამოყვეს მაგრამ უკვე მსოფლმხედველობად ჩამოყალიბებული დარვინიზმს ამას ვეღარ გამოდევნი ინსტიტუტთან დაინგრევა ყველაფერი ამიტომ როგორც ეპიფენომენი თანამოვლენა ქრისტიანული მსოფლმხედველობა მასშტაბებში დაპატარებულია მაგრამ არის აი ამას რომ მიაგნებს ადამიანი და ეხლა რატო უჭირს ადამიანს ქრისტიანულობა მიიღოს როგორც მსოფლმხედველობა როგორც კი ქრისტიანობა მსოფლმხედველობად მიიღებს ადამიანი ეს ტვინ თარხდება სასწაული ეს იმიტომ რომ ქრისტიანული მსოფლმხედველობა აუცილებლად მონაწილეობს ღმერთი სხვანაირად ვერ ჩამოყალიბდება მსოფლმხედველობა აი ამ დარვინისტურ თეორიაში არ მონაწილეობს ღმერთი უკვე ის ცოდოდაცემული ადამიანი მასეთი იბატება მოწესრიგება საჭირო დაიბადე ცოდვილი და მორჩა სატანასთან ახარ რომელიც რომელსაც წარმოდგენა არ აქვს არც ხდება არც გელაპარაკება ну ეს ფატრული ლიტერატურაში რო არის ეს ფატრული ფატ ლიტერატორებისა და მწერლების ფანტაზია არის მაგალითად კარამაზოვებში ივანე კარამაზოვებს თავისი ორეული სატანა რო ელაპარაკა ეს ესეთი წარმოდგენა სატანის არა მწერლის ფანტაზია სატან ანგელოზის სახეს იღებს და თუ მოდის კი არ გაშინებს პირიქით გაჯერებს რო იქ უფრო კარგ მდგომარეობაში ხარ როგორ მოხდა პირველად სცენაზე შემოსვლა სატანისა ედემის ბაღში როგორც ულამაზესი არსებიდან დალაპარაკა გველი ხოხავის პატარა დრაკონივით იყო ფეხებზეც დადიოდა იმიტომ რომ ღმერთმა განაჩენი გამოუტანა ამის მერე მუცაზე იყო ხეო და ეს ყველაფერი ხო ქმნილება ღმერთის შექმნილი ხო ყველა და ყველაფერი მოკლედ ხილული სამყაროს ავტორი ღმერთია და იმ სამყაროს სულიერი სამყაროსაც ანგელოზები განათავსა მან ესეც ღმერთის შექმნილია მოკლედ ღმერთი როგორც არავიზე დამოკიდებული აბსოლუტური თავისუფალი აბსოლუტური თვითკმარი ყველაფერს თავისთავში მოიცავს იგი არავიზე არ არის დამოკიდებული აი ესეთი ღმერთია წარმოდგენილი ბიბლიიდან და ავტორი ამისი თვითონ წარმომადგენელი თვითონ არის ღმერთი რომ ეს არ იყოს თვითონ ამის წარმომადგენელი მაშინ ადამიანის დაწერილი წიგნი რა თმინდა განუდგები ამას. აი ამას უტევს, ესე იგი, ამ წიგნით ღმერთის ინფორმაციით მოწოდებული მოწინააღმდეგე არსება და გვაფრთხილებს პირველივე თავიდან, რომ სამყაროში არის მოწინააღმდეგე სულიერი არსება, რომელიც დაეცა და მას შინაარსიდან აღებული ქმედებიდან გამომდინარე ბერძნული სიტყვით შემოვიდა ქართულში სატანა, მოწინააღმდეგე. ხომ არის სიტყვა წინააღმდეგობა, მოწინააღმდეგე პოლიტიკაში, წინააღმდეგობის პარტია და ასე შემდეგ. ეს სატანაც ეწინააღმდეგება. აი წინააღმდეგობის მოძრაობა იყო თქვა საქართველოში პოლიტიკური შინაარსით გაერთიანებული ჯგუფი, რომელიც ეწინააღმდეგებოდა სააკაშვილის რეჟიმს მთელი იმ ლეგენდებით, რომელი ლეგენდებით ამას დაყვებოდა, რომ 300,000 კაცი ციხეში იყო, რა ვიცი, ამდენი თუ იყო ქართველი არც ვიცოდი და ყველას თურმე აუპატიურებდნენ. ეს ხო გაბერილი იყო ეს ყველაფერი, რომ 300,000 კაცი ახლა საქართველოში ჰომოსექსუალისტი ყოფილიყო და პარადებს სატუ არ ატარებთ. ეს ხო ტყუილი იყო. რაღაც 1-2 რაღაცა ავანტყოფი იმის ჩანაწერი გაარცელეთ თქვენ და მოტყუებული დაქტოვათ ბიძინა ივანიშვილმა, იმიტომ რომ ეს ბიძინასა და სააკაშვილის კონფლიქტი გადაიზარდა ზოგად ქართულ კონფლიქტში. ესეც ბერმა ვერ მიაქცია ყურადღება, იმიტომ რომ აქ დარვინის თეორია დაეჯახა ერთმანეს და მარქსიზმის, ესე იგი, კაპიტალის წარმოება მოინდომა სააკაშვილმა და ხალხი აუჯანყა ბიძინამ მის ხელთ არსებული იმ ჩანაწერებით გამეგედა ვითომ ღირსება შელახულ ქართლები აზზე მოიყვანა და ახლა რა დღეში ჩააგდო უცნაურია ეს რა ადამიანების ის იმიტომ რომ ცნობილია რომ დარვინისტი არის ბიძინაც და ყველა საბჭოთა კურზამთავრებული დარვინისტი იყო სხვანაირად არ შეიძლება იყოს ახლა საქართველოსი უდესი უმრავლესობა მართველი წერები როგორც შეიძლება სხვანაირად სოფლმხედველობა დარვინისტულია არა მარტო მთელი სოფლიო ეს საგინებელი სიტყვა კი არ არის რეალობა არის და რეალობ სოციალური ტერმინები თუ ვილაპარაკებთ ესია
თეოლოგიურ რელიგიური ტერმინებით ვულაპარაკებთ, რომელიც გულზიდვას წარმოშობს სმენელში, არის ღმერთი და სატანა. მაგრამ უკვე სოფხედელობა დარვინისტული გაღმერთჩენ არ იღებ. ეს ისეა რა, რაღაცა სურვილებისა და იდეების დონეზე. ხა თუ გგონიათ რომ საქართველოში ეს პრავასლავია, ხო, პრავასლავია ღმერთის წარმოდგენით სარგებლობს, ან სწორ წარმოდგენით გაახმოვანებს ღმერთს, ძალიან ცდებით. ყველა მღვდელი დარვინისტია. ეგ სოფხედელობა აქვს. აი ჩანს, გამოვლენილი არის ეს ლაპარაკში და თუ შენ უკვე განსხვავებული მსოფხედულობით ახარ, ამას ამჩნევ და თუ ზუსტად ისეთი მსოფხედულობის მატარებელი ხარ, ამას ვერ ატყობ და უბრალოდ ასწორებ მის გამოვლენებას. გამოვლენება არასწორი არის, კრიმინალია, მორალია და გაკეთილშობილებისკენ მილტვი, რაც ეს არის წყლის ნაყვა. არაფერი არ გამოვა. ყველა მოდელი რო თქვენ გამოყარო და სხვა მოდელები შეუშვათ, იმ მსოფხედულობით ისევ იმას გააკეთებენ, რასაც ძველები აკეთებდნენ. ასევე ა პარლამენტში ხალხი რო შეცვალოთ მეორე ხალხით იგივეს გააკეთებენ. სხვა ხალხი რო შემოვა მათ სხვა ხალხი. ხო, ვისაც ჯერ კიდე სახლი არ აქვს აშენებული და ცალიკალოში აქვს. ახლა ის პირველ რიგში ბიუჯეტიდან ფულს თავის ოჯახს მოახმარს. ამიტომ მოტყუებულია საზოგადოება. აბა რა ვქნათ იტყვის ადამიანი, რომ შევიმეცნოთ ეს, უნდა თავად მოვახდინოთ ჩვენ თავში ეს რაღაცა ცვლილება ღმერთის დახმარებით. პოლიტიკურ მაგალითით, ესე იგი, არჩევნებს აზრი არ აქვს. ახლა შეიძლება გაგიკვირდეთ თან პარალელზე ამ სოფხედელობას ვიხილავთ, ხო? თქვათ, სოფხედელობის გამოვლენას პოლიტიკას. ეს უფრო პრაქტიკულია, ვიდრე აბსტრაქტული. ისინი მოგიყვეთ ახლა ჩემი შეხედულება თეოლოგიაზე და გაგაოცოთ განათლებითა და წიგნიერებით. არა, გასაგები ენაზე ვილაპარაკოთ პრაქტიკულად, როგორ ვაქციოთ ლაპარაკი, ისე რომ რაღაცაში გამოგვადგეს ეს. აი ამ მაგალითებს იმიტომ უხმობ. ამ პოლიტიკურ სივრცეში დააკვირდეთ რა აზრი აქვს არჩევნებს საქართველოში, როცა ამით არაფერი არ იცვლება. და ამ არჩევნებით ილუზია იქნება ისეთი, რომ თქვენ ვითომ აი ახლა რო აირჩევთ ვიღაცას კიდე, ის აგაშენებთ. არა, დააკვირდეთ 20 წელიწადია ერთმანეთის მხილებაში არიან პოზიცია ოპოზიცია. პოზიცია თავს იმართლებს იმით, რომ ოპოზიცია ხელს უშლის შემოვლობაში, ორივე ცხოვრობენ. თქვენ კიდე ამის მაყურებელი ხართ. ხომ არ ჯობია მივცეთ მთლიანად არჩევნებში ერთ პარტიას და მოვთხოვოთ მე რა ვიღა იქნება შემშლელი? აი შემშლელი ვიღა იქნება? აი მაგალითად ნახეთ რა, როგორი შეცდომა იყო, როცა მრავალპარტიული ის გინდოდა თრაგედია პარლამენტი. აი რა ჯანდება თქვა მრავალპარტიული პარლამენტი? აი ყაყანი არის 4 წელიწადია და იმართლებს თავს მოქმედი თქვათ პირველ ადგილზე პარტია, რომ იცი რა, ხელს მიშლის ნაცები და მთელი გადაცემები არ არის, არის რაზე ნაცები ხელს გიშლის, გავაუქმოთ, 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 ხო? და მის ადგილზე სხვა დავაყენოთ, მის ადგილზე სხვა რო დავაყენოთ, ახლა ეს იქნება ოპოზიციონერი და ეს იქნება ხელისშემშლელი პოზიციონერისთვის და ესენი შეხმატყილებულად იცხოვრებენ და მოსახლეობას ისე მოატყუებენ. ამიტომ ვიზახი, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს და საერთოდ პარადოქსის თანახმად არჩევნებში მოქმედი თავრობას უნდა მისცეთ ხმა. პარადოქსით ვიზახი, განაც რომ სიამოვნებს მე არც მეხები მაგათ. თქვენ ამ წლიდან ვერ გამოხალთ, ამიტომ შემეცნებული უნდა იყოს ეს, რომ უვარგისია. თვით შემეცნება უნდა მოხდეს და ამ ტრანსფორმაცია ქვია ამას. სხვანაირად წრეში ტრიალი არის. ნახეთ და 130 წელიწადია ქართველი ერი წრეში ტრიებს და ასეა დასავლეთში. უბრალოდ აქ სისტემა არის ესე დაყენებული და აქაც ესეა რა. თქვა ამერიკის შეერთებული შტატები, რესპუბლიკელები, დემოკრატები. ამათი დებატებია, სულ ამათი არჩევნებია. მოსახლეობას რა თქმა უნდა ესენი უფრო კიდე რაღაცა პირობებს აძლევენ მუშაობისა, მაგრამ გაუსაძლეს მდგომარეობაში ადამიანები. თვითონ თავრობის წარმომადგენლების მიზნად აქვს, რომ ადამიანი უნდა გაჭირებაში ამყოფო. თუ გაჭირებაში არ ამყოფებ ადამიანს, ის შენზე დამოკიდებული არ იქნება. ამიტომ არ არსებობს სახელმწიფო, რომ ეს პრობლემა გაჭირება გადაჭრას უნდა. გადაუჭრელია ეს? აბა მივაკითხოთ ახლა საღვთო წელის ბიბლიას, როგორ ღმერთმა სამყარო კარგი შექმნა და როგორ გაჭირება დაუშვა. ესე იგი, ერთი უნდა იყოს კარგად, მეორე უნდა იყოს ცუდად. ამიტომ ხედავ შესაბამისი თეოლოგიაც არის, გაჭირვების თეოლოგია, გამართლება გაჭირვებით, გამართლებული თეოლოგია, რო გაგიჭირდება, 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 იწმინდები ასე და მე იქით იქნები ბედნიერი. რომ მე აქაც ხოვრობ, ჯერ აქმდე ელემენტარული ადამიანური ბედნიერება. ზე ადამიანური კი არა. ადამიანური ბედნიერება, ჩემი თქვათ უნარების გამოვლენა, ამ ჩემი ინტელექტის გაყიდვა და ამით შემოსავლის მოღება. რა, აი ეგ არის და გარკმული ის არის, ხო? ჯერ
შენ პირდები რომ უნდა დავიტანჯო მე ამართლებ სახელმწიფო დონიდან გაჭირვებას, ხო, აი რაც საქართველოს მაგალითია, მართლმადებლობა ეს არის ტანჯულა, ხა ერის თეოლოგია. ამართლებს ტანჯოს და იმიტომ ახარ ტანჯულა ერი მათ ყველა მართლმადებელი მოწმე. ქალებს არ შეეხედება და კაცები გაუბედურებული არიან ღიპებში, მიაში და ტანწებში და გველურები არიან. ხდებით რასაკეთებ, თვითონ ფოფინსა და ღაღანში არიან მოღდლები. ეს ესე ვხედავთ სოფხედლობის საკითხია მეთქე, საიდან დავიწყე. ამიტომ ახლა რატომ არ შეამოვნებს ადამიანს, თუნდაც ქართველებს, ქრისტიანობა? ქრისტიანობის თუ ქრისტიანობა მსოფხედლობა არ არის, მაშინ არაფერი არ გამოვა. მე ამ მსოფხედლობის ავტორი ვინ არის? თავად ღმერთი, ხო? ამიტომ ეს ბიბლიაში გამართლებული არის ღმერთის წინასწარმეტყველება მესიის შესახებ. ესე იგი, ცოდვა, რომელიც სანამ უცოდველი იყო ადამიანი ედემის ბაღში, მას მსოფხედლობა ჰქონდა პირდაპირ გაგებით, ხომ? სამყაროს უყურებდა ღმერთის თვალით. მარტივად სოფხედულობა ნიშნავს მირ იზრიშ. მირევაზრენი რუსულად უფრო კარგი სიტყვა რუსულში ნახეთ. აი ბერეთ აი ჩემ წინ, ართულად ჩემ წინ არის სამყარო. მე ამას უყურებ. და მირ რომელსაც იზრეიო. მე უყურებ. ქართულადაც სოფლ სამყარო ესე იგი ხედვა. ედემის ბაღში იყო აი ამ სამყაროს ღმერთმა რო გაჩინა ედემის ბაღში ადამი და ევა უყურებდა ამას სოფლიოს. ხედვით და ეს ხედვა დამოკიდებული იყო ღმერთზე, იყო თეოლოგიური, ესე იგი ქრისტიანული. თეოლოგი ღვთაებრივი ხედვა ჰქონდა ადამსა და ევას. მათ ეს ეგენი შეცდომას არ დაუშვებდნენ არანაირს. მაგრამ დააკვირდით აი ამ სოფხედლობას, ესე იგი ღვთაებრივი სოფხედლობა არ არის მატერიალური ხედვა, არ არის დარვინისტული ხედვა, სატანური ხედვა ჯერ არ არის. ადამსა და ევას სატანური ხედვა არ აქვს. აი შემოდის მოწინააღმდეგე ანგელოზი დაცემული. ადამა და ევამ არ იცის რომ ის პირველი აუჯამდა. ეს უდიდესი ქმნილება ლუციფერი. ბიბლია არ იწყება მაგის აჯანყებით, ბიბლია იწყება ედენის ბაღიდან. ღმერთმა ასე ინება. მაგრამ ამას მე შემდეგში ვგებულობთ რომ რა მომხდარა ხო? ისაიას წიგნიდან ვგებულობთ მე-14 თავიდან რომ ეს ლუციფერი აჯანყებულა, ღმერთს აუჯამდა პირველი და ეს სულიერი არსება და სულიერ არსებას შეუძლია შემოვიდეს მატერიაში ცხილულ სამყაროში და ჩვენ არ შეგვიძლია ჩაკეტილი ვართ. ხო და შემოვიდა ეგა. შემოვიდა და უნდა რომ შური იძიოს და ღმერთს მოწყვიტოს ადამიანები და დაიქვემდებაროს. ამას ძალით არაკეთებს, მაგრამ ნახეთ შემოდის მეტყველებით გარკვეული რაღაც გარკვეული გადაადგილებებს, ლოგიკური გადაადგილებებით შეცდომაში შეყავს ადამი და ევა. და ამას ღმერთი თვალყურს ადევნებს. მაგრამ არ ჩაერევა. რატომაც აქ არ ჩაერია. არ განდევნა, ყველაფერი შეუძლია ღმერთს. ეს არის ამოცანა. და აქ თავია გასეული ადამიანებს, ხო და საყვედურობენ ღმერთს. ესე იგი, აი ეს გადაწყვეტილება რომ მიიღო ადამმა და ევამ, მას მერე ისინი ღმერთს მოშორდნენ და კვდომა განიცადეს. პირველი ადამიანები, ადამი და ევა, ქალი და კაცი, მათ ჰქონდათ განცდაში სიკვდილის სულიერი. ჩვენ არა გვაქვს სულიერი, რო ვიბადებით ცოდვილები, მკვდრები ვიბადებით. მათ სულიერი კვდომა განიცადეს, მაგრამ სულ საფლავი არა აქვს. ხვდებით? აი ეს ორი ადამიანია, რომლებმაც ეს განიცადა. კაენსა და აბელს ეს განცდა არ ქონიათ. ისინი უკვე 6-4-ის გარეთ დაიბადნენ, ცოდვილი ადამისა და ევის, ცოდვილი ბუნებაში არიან უკვე. და ესენიც ცოდვის შვილები არიან, კაენი და აბელი. ნახეთ რა უცნაურია და ამიტომ არის რომ ებრაელთა წერილი იწყება, კი არ იწყება მე-11-ა ვიწყება მე-11 ებრაელთა წერილის ახალი აღთქმის იგულისხმება რწმენის გმირებზე აბელით. შემთხვევით კი არ არის. რატომ არ იწყება ადამითა და ევით? იმიტომ რომ ადამსა და ევას ხილული რწმენა ყვა, ხილული რასაც ხედავ, რა თუნდა რწმენა. რწმენა არის იმისა, რასაც ვერ ხედავ. ამიტომ ადამი და ევა რა თქმა უნდა ღმერთთან არიან. ისინი ღმერთთან დადიოდნენ ედემის ბაღში და რწმენას საჭიროება ედემის ბაღში არ იყო. ედემის ბაღში მორჩილება იყო, რაც დაარღვია ადამიანებმა. არ დამორჩილდნენ ღმერთის მითითებას, რომ არეგე მათ ერთ-ერთი ხისგან ناقოფი, ხო? ეს რომელიც იყო შემეცნების ხე ესეთი მით არის და ღმერთის სიტყვის რაც დაარღვევამ გამოიწვია ცოდვა და უკვე სატანასთან უკვე მიმთავითვე სატანისტი გახდა მოწინააღმდეგე ადამი და ევა, მაგრამ მათ გონება ხო ქონდათ და მოისმინეს მერე ღმერთის განაჩენი და დაპირება დიდი წყალობა. ედემის ბაღში პირველი წყალობა არის ღმერთისა, რომ იცით რა არის. დაელოდეთ. მოვა მესია და ეს
მოვა დედაკაცის თესლისაგან. ვიმეორებ, დედაკაცის თესლი არა აქ და ესე იგი ეს თესლი არის ღმერთი. რაც განხორციელდა იესო ქრისტეში. ქალწულ მარიამის, მას თესლი არ ჰქონდა, სულიწმინდის მეშვეობით დაიბადა ღმერთი. ეს თესლის სპერმა არის იესო ქრისტე ღმერთი. აი ამან უნდა იტვირთოს ცოდვილი ბუნება და სოფხედლობა აღადგინოს. ესე იგი ისევ დაგვიბრუნოს ღმერთის დავინახოთ სამყარო. და ღმერთიც რო სამყაროს ხედავ, ღმერთიც ჩვენ ცნობიერებაშია. აი ეს გააკეთა იესო ქრისტემ. ხო არ გინდა ეს ადამიანმა ეს იწამოს? ამიტომ ნახეთ რწმენის გმირები ჩამოთვლის დროს რატომ არის პირველ ადგილზე აბელი, როგორც რწმენის პირველი აი ესეთი გმირი. იმიტომ რომ ის რწმენით გამართლებული არის თან. ეს რწმენით მართლება ადამიანი და არა თავისი მოქმედებით. ხო, მაგას უპირისპირდება კაენი. ის რწმენას არ ადასტურებს შესაწირავით, რასაც ადგილი აქვს და იგი ცდილობს რომ საქმეებით რწმენა გაამართლოს. ესე იგი კაენი საქმეების მორწმუნეა. და აბელი თაებრივი რწმენას ადასტურებს იმ შესაწირავით, რასაც აკეთებს სისხლის დაავრეთ. მეცხოველი არის ის, მეცხოველე აბელი, ეს მიწათმოქმედი კაენი. ხდებით? ამიტომ კაენს ჩაეთვალა, გამართლდა. აი ეს არის მართალი. ამიტომ არის ებრაელთა წერილში ნახეთ, რწმენის გმირები იწყება აბელით. ასევე მართალი იცოცხლებს წერილში აბაკუმის მეორე თავის მეოთხე მოხლე. მართალი იცოცხლებს რწმენით. ესე იგი ვერავინ ვერ გამართლება საქმეებით. რწმენით მართლდება კაცი და არა საქმეებით. ესე იგი საქმეებით როცა ადასტურებ რწმენას, ეს ხსნაზე არ მიუთითებს. ნახეთ, რელიგია არის საქმეებით მტკიცება შენი რწმენისა. თქვენ მართლმადიდებლები საქმეებით, პრაქტიკული საქმეებით ადასტურებთ რწმენას. ხატი, სანთელი, მიდიხართ, მოდიხართ, ასრულებთ ყველაფერს და ასე უწოდებთ თქვენს მორწმუნეობას. ეს რწმენა არ არის გადარჩენის ხსნის რწმენა. აი ეს წერია ბიბლიაში. აი ამას უწევს სატანა და ბუნებრივია, როცა ღმერთს მოშორდა ადამიანი, სოფხედულობა მისი რა არის? სატანური. სატანური სოფხედულობა მიდის სოფლოში, იწელება, იწევს ხათაშორის პირველ ეტაპზე. ეს სრულყოფილი ადამიანები, ევოლუციის თეორია არ არის სწორი, როცა ედემის ბაღს იხილავს რაღაცა სიმბოლოებით და ის პრიმიტიული ადამიანები ჯერ კიდე არა აქვთ იარაღები და მერე რაღაცა განვითარდება და რაი ახეს ვერ მოჭრიდა კაენი, აბელი კიდე ცხოველს როგორ დაკლავდა, დანა არ ქონდა რაღაცა. ეს ევოლუციონისტების ახსნა არის ბიბლიისა, ლიბერალური ევოლუციონისტი ცენი რო არიან პასტორებიც რო იცოდეთ. საქართველოში აი ეს კომუნისტი მოგდულები რო შეყარეთ, მაგრამ თავზე დაისვით. და ვითომ ბიბლიდან ციტატებს და წმინდა მამებიდან გიკითხავენ, თქვენ გონიათ თქვენ მორწმუნეები ხართ? ეგ რწმენა არ მართლდება, მაგ რწმენით ვერ გამართლდებით. ხოლო რწმენით მართლება კაცი და არა საქმეებით. მერე პავლე ადასტურებს ამას რომელებში, გალატელებში წერილი რო გავიცენეთ და გვირგვინი არის მთელი ამ ახალი ათქმის გვირგვინი წერილებისა 14 წელიდან ებრაელთა მიმართ გზავნი. პირადად მე ეს არის ჩემთვის უდიადესი წერილი რა. იმიტომ რომ ეგ დოქტრინებია სხვაგან და პრაქტიკული ისინი. აი მე ამას გამოვყოფ. ჩემთვის უკვე ამთარების იმ ეტაპზე რო ხარ, ეს არის ჩემთვის უმაღლესი მაგარი რამეა რა, ქრისტეა რა, ეს 13 თავიანი წერილი, რომელიც 100-ს სხვადასხვა ავტორი მიწერივინ არის. რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს ავტორი მიწერი, რა თქმა უნდა, პავლე და 14 წერილის ავტორია პავლე. აქ აზრები იყოფა, მაგრამ არ არის ერთიანი აზრი შემუშავებული. რა კი გაიყოფა, მე სწორედ იმ განაყოფში ვარ, რომელიცაც ეს მეაკუთვნეს პავლეს და არც თუ საფუძვლოდ ტექსტზე გამოკვლევის შედეგად არის ერთი მუხლი და ერთი ადგილი, ადრე ვილაპარაკეთ, როცა მიმოიხილეთ ეს წერილი, ჩვენ ჩაწერილია YouTube-ზე და ვისაც უნდა ხელახლა მივიდეს და გაყვეს ამას, რათა უფრო მეტად გაიფართოს თვალსაჩინო ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ეს რწმენად გამართლება სახსნელ რწმენაზე ალბათ. აი ამას პირდება ადამსა და ევას. ხვდებით? და პირველივე იმაზე დააკვირდით, ბავშვი იბადება თუ არა, ესე წერია ებრაულ ტექსტშიდაც და ქართულშიდაც ესეა თარგმანი. შეიცნო ადამმა ევა და შვა ვაჟი დაერქვა კაენი. შეცნო სიტყვით ესე წერია ებრაულშიც და არა სექსუალური კავშირი. და თარგმანებში მართლაც სწორია, რომ დავტოვოთ ის როგორც არის ორიგინალში და კომენტატორი უკვე განმარტავს, რომ შეცნობა ნიშნავს სექსუალურ ცხოვრებას. სექსში შევიდა, მოხდა კოპულაცია, მოხდა კოიტიუსი ლათინურ ბერძნულ ენაზე, ქართულად სექსუალური კავშირი და გაჩნდა კაენი. კაენის ფუძე ებრაულში სიტყვა კაენი არის შემეძინა, შევიძინე. აქ არის ევას ეგონა ეს არის დაპირებული მესია. ხდებით? ნახეთ, წრაფად რომ უნდა. ასე რომ შეცდომას აქვს ადგილი.
დაგეთ სადიჩინა თავი ცოდვილმა უკვე ცოდვაში რო გაეხვია ადამიანი. თუმცა ჩვენ ისე ვართ დაშორებული იმ ჟამდელ პერიოდში, ჩვენი გონება ინტელექტუალური ცნობილია, რომ ტვინის 20%-საც ვერ ხმარობთ ჩვენ. 20%-საც, მე მგონი 1%-ია. ის ხელა შესაძლებლობა აქვს ადამიანის გონებას. იმიტომ რომ დავშორდით ჩვენ იმას, დავშორდით და სულ გამოთაყვანებულ პლანეტაზე ვიმყოფებით. ასეთი ჩლუნგი კაცობრიობა არასოდეს არ ყოფილა, რო იცოდეთ. ევოლუციონისტები რო გაჯერებენ, ეგ ტყუილიან. ადამი და ევას გონება გაცილებით ძლიერი ინტელექტის შემცველი იყო ვიდრე ჩვენი. იმიტომ რომ გარიჟრაზე არიან ეგენი. წარმოიდგინეთ. თუმცა ორივე უკვე ცოდვაში გაეხვია და თანდათან დაიწყო ცოდვამ ისტორიული სვლა. და ნახეთ 10000 წელი არის, რაც სამყარო შექმნა ბიბლიის თანახმად და ახლა წარმოიდგინეთ როგორი დეგრადაცია მოხდა ადამიანური ბუნებისა და ეს არც უსაფუძვლოდ ამას ამაგრებს თერმოდინამიკის მეორე კანონიც, რომლის ავტორი ღმერთია. თერმოდინამიკის მეორე კანონის თანახმად, სხვანაირად ენტროპიის კანონის თანახმად, ყველაფერი იშლება, ყველაფერი ინგრევა. შესაბამისად ამ თერმოდინამიკის კანონით ჩვენი გონიერება ყოველი ეპოქის შემდეგ უფრო უკეთესი იქნება. აბა გადახედეთ, მარტი გადახედვითაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი მასიურად გამოთაყვანება, მასიური არც ერთ ეპოქაში არ ყოფილა. გამასობრივება ხდება, გამოჩლუნგება, ესე იგი, აი როვე ჩლუნგი შედარება რა, აი დანა რო აღარ ალესილი რო არის, არ ჭრის არაფერს. ჩვენი გონებაც ჩლუნგია, ინფორმირებულია მეტი არაფერი. აქაი ადამიანებიც კი არ არიან, რომ რაც იყო მაგალითად ადრეულ საუკუნეებში, თლად ჩლუნგი არისო ადამიანი, ამ სიჩლუნგეში იყო გონიერი ხალხიც. აი რაღაც უდიდესი გონება ხო, პლატონი, არისტოტელე, სოკრატე. მსგავსი დარი ადამიანი არ არის. იმის ნამცეცებით იკვებება ყველა. დღეს თუ ვინმე პროფესორი ტრაბახობს, ერთი ისტორიზმი აქვს თავში. სხვისი ნაწერების ინტერპრეტატორია, ყველა დისერტაცია იწერება, მანამდე მინიშნება გამოგონებისა, შენ ტრანსფორმირებული სახით წარმოადგენ და მინჩილობ, რომ ხარ დოქტორი. არაფერს არ ქმნის შენ, მაგრამ ისინი სხვისას არაფერს არ იღებდნენ. წარმოიდგინე ხოლმე ადამი და ევას ცოდნა, უცოდნელები იყვნენ, ბიბლიოთეკიდან ჰქონდათ, ესენი იყვნენ პირველი ადამიანები. ადამი, კაცი, ხო და ქალი, ევა. ესე ქვია სახელი, ხო, ადამ ახიმიციდან აღებული, ევა. სიცოცხლე, ცხოვრება და მუში ჟენა, მუშჩინა ი ჟენშჩინა. ხო, მუშჩინა რუსულში გა. ჩვენთან ქალი და კაცი. ჟენში. ეს ებრაულიდან არის პირდაპირ შემოტანილი, ხო? რა ეწოდა ის კაციდან აღებული ქალი. იშაშა, ესეთი საკ ებრაულში სიტყვები გაუცხდებით რა. ხო და შეიცნო ადამმა ევა და უკვე დაიბადა აბელი. ამის სახელი არის ქროლვა. ქროლვა, აი სწრაფად გამქროლავი. მართლაც მიმალოდნი რუსულად, ესე იგი, სწრაფად რო გაივლის. ადამიანის სიცოცხლე მართლა ხო სწრაფ წარმავალია. მიმალოდნი, თუმცა ისინი დიდხანს ხოვრობდნენ, ხო? და მართლაც შესულდა მიმალოდნი, მოკლა კაინ მაბელი. და იაკობის წელიც ადასტურებს ამას, რომ რა არის ჩვენ? ყვავილის ბალახივით ჭკნება, მალე ყვავილივით ჭკნება, ბალახივით ჭკნება. ხედავთ, სახელში აი ეს არის აბელ, ეველ, აბელი, ეველ, ებრაულში. აი ეს ეხლა რატომ არის დატანებული და ამას როგორ უტე, საიდან დაიწყო საუბარი, კიდე გავიხსენოთ სოფხედელობითან. ესე იგი და მევალთ იქამდე, რატომ უძნელდება ადამიანს, უძნელება კი არის, არ უნდა ქრისტიანობის მიღება როგორც სოფხედელობა. მე ამას ვერ იღებ ტვინით. შეიძლება ბიბლია წაიგით ხო, მაგრამ ეს სოფხედელობად ვერ ჩამოყალიბდება. სატანური სოფხედელობა ჩამოყალიბება არ უნდა. როგორც კი ღმერთს მოშორდები, იმ თავითვე სატანურია სოფხედელობა, მატერიალური და სისულელეები. დამთავრდა. მაგრამ აქ უნდა მოხდეს ჩარევა. ხო და ბიბლიაში სწორედ უდიდესი მნიშვნელობა ქრისტიანობისა არის, ღმერთი შემოვიდა იმ სასწაული დაბადებით, რომელიც ძალიან ბევრს არ ჯერა. და როგორი ეხლა რომ ის გზა გაიაროთ, ჩვენ რო გავიაროთ. დედაკაცის ერთ და ქალწული მარიამი, ქალწული არის ის. პირდაპირ ეს წერია ებრაულად ალმა, ბერძნულად პართენოს, ქალწულს ნიშნავს ქართულად. ქალწული ვიცით რაც არის. ქალს აქვს საქალწული აპკი, ესე დააჩინა ღმერთმა. იამ საქალწულის აპკის გარღვევა ხდება მამაკაცის შესულით მასში, იმ ასოთი და იქიდან უკვე გადაიღურება სპერმა და იბადება ახალი სიცოცხლე. მარიამს არ გაკარებია ეს კაცო. მარიამის პლევრა საქალწული აპკი შიგნიდან გაარღვია, გამოარღვია მაწვილმა, ხომ? ღმერთმა. იმანუელმა. აი ახლა კითხავ, თუ ეს წამს ადამიანს,
ყველას. აი ის შეიძლება ვაღიაროთ მოწმენ და მასთან ურთიერთობა გავაგრძელოთ. სწორედ თუ არა და ისე რა აზრი აქვს ახლა მიკითხე წიგნები. ამიტომ ავთქვი რომ ქართულ ლიტერატურაში არავის ქრისტე არ მიუღია როგორც დაპირებული მესია. აბა როგორ მიიღეს? რელიგიის რაღაცა ნაციონალური თქვა თუ გადმოიტანეს და ქართულება ნაციონალურად აქციეს მორალი. ეს მორალისტი არის, ჰუმანისტი არის, მოკლედ ანთროპოცენტრიზმის ახეზია. როგორ იცი, მიმტევებელი, ყველა-ყველას უნდა მიუტევოთ, რანაირად როცა მეცოდვილია როგორ მიგიტევო რო ხეთქე ყბაში. იმ თავითვე მაქვს შურიძეების გზნობა. როცა შვილს მოგიკლავენ, მიმტევებელი მკვლელის მიმართ როგორ ახართ ერთი ამხსენ, სად არის საქართველოსი მიმტევებლობა? თქვენ გინახეთ ვინმე მიმტევებელი იყოს? ეს ყველა სიტყვებს რო ლაპარაკობთ. არ გამოვეს მიმტევებელი. მიმტევებელი უნდა იყოს სწორედ ის, ვისთვის მომხედულობა არ არის სატანური. ხო და მიმტევებელი იესო ქრისტე იყო ყველაფრის, იმიტომ რომ ეს ღმერთი იყო და მასში დაბადებული ადამიანები პირველ საუკუნეში ყველა მიმტევებელი იყო. სტეფანე არ იყო მიმტევებელი, რასაც უკეთებდნენ. სად გინახეთ ქართველს ხუებით წიხლავდნენ. კაცო, მიმტევებელი კი არა, დამნაშავე ქართველი, როცა სასამართლოზე წადგება, არაფრით არ აღიარებს, რომ დამნაშავეა. რომელი მიმტევებაზე ალაპარაკი? არაფრით. და უდანაშაულო სტეფანე ყველა ეს გამოვლენებაში აი მორჩილად დგას და მამოთხრილ ურმოში ჩააყენეს და ქვებს უშენენ. ხო ესეთ იყო დაჯის წესი. წარმოიდგინე ხო როგორი ტანჯვეთკუდები. შენ და ეს კიდე არ დაცთენე არაფერი. უშვერი სიტყვაც. მაშინ როდესაც ჩვენ ორ სიტყვას თუ გეტყვის ვინმე ცოტა გადაბრუნებს უდედას უტრიალებთ. ხო ესეა. ამავე დროს პარალელზე მიმტევებლები ვართ. არ გამოვა არაფერი. ეს სიტყვების თამაში კი არ არის საფრთხო წერილი. სიტყვების კორიანტელი კი არ არის. აი, ამას გილოცავ, იმას გილოცავ. დღეს გიორგობა, ხვალ ჟუჟუნობა, მერე ფოთოლობა, გარეჯობა, ლომისობა, ლომისის მადლი შეგეციოთ. გიორგის ტაძარში ვიღაცა დაყუდებული სულელი კაცი არის დარვინის თეორიით. რაღაცა ბოდიალა ნახევრად ჭკუა შეშლილია ძია. თუ დააკვირდებით, გარე დგას სული მღდლები, ესე იგი პერიფერიაში, გასული მღდლები თბილისიდან გარეთ სადღაც რომელიღაცა ყრუ სოფელში და დაყუდებული არანორმალურია. წად და შემოწმეთ. ეს ადამიანური მას არაფერი არ შეედა. ხლა არანორმალური ადამიანის ლაპარაკიდან წმენა როგორ მივიღო არ გადამრივი, ამას იმბაზო ცხოვრებაში მე. მე ვერაზრუნებს რაღაცა დაყუდებული ბერი ხლა ქრისტიანობა ბერობას კვირდება? ბერად დარჩითო გვეუბნება იესო ქრისტე? არავითარ შემთხვევაში. ამიტომ სოფხედულობად ეს როგორ უნდა ჩამოყალიბოს ადამიანს? არ შეუძლია სოფხედულობად ჩამოაყალიბოს ეს, თუნდაც ვიკითხოთ მთელი დღე ბიბლიური წიგნები. ეს უნდა მოხდეს იმ შემთხვევაში, როცა წმენით ჩვენ წმენით ვამტკიცებთ იმას, როგორც აბელმა. აბელმა წმენით იქნა გამართლებული. იგი ელოდებოდა მხსნელს. აი ეს წმენა ჰქონდა მას. და ამ თავის რწმენას ადასტურებდა სხვა შეწირვით და ზუსტად ეს წინასახია იესო ქრისტესი. იესო ქრისტეს სისხლი და აღრელი აი ეს რომ წამსმე, გამართლებული არ წმენით ჩემი მოქმედება ყველაფერი რასაც ვაკეთებ და გადარჩენილი ვარ. ესე იგი, ხსნელი მივიღე მე ყოველგვარი ჩემი დამსახურების გარეშე. გამართლებული ვარ მე წმენით და არა ჩემი საქმეებით. ვერავინ ვერ გამართლდება საქმეებით. ეს ვერ გააგებინა პავლემ თავის დროზე თავის მოძმეებს, ეხო იუდაიზმიდან გამოვიდა და აჯანყდა. ისინი პრაქტიკით იყვნენ ადასტურებდნენ წმენას და უგულებელ ყოს დაპირებული მესია თან იმ წიგს კითხულობდნენ, რომელიც ჩვენ აქვს ძველი აღთქმა. და მანდ არ არის ნაწინასწარმეტყველები, მაგალითად პირველი წინასწარმეტყველი ედემის ბაღში. პირველი წინასწარმეტყველი მესამე თავის მე-15 მუხლი. კიდე წაიკითხეთ. მერე აგერ რომ იყვებით ამას ნახეთ, პავლემ სწორედ დაბადებულმა სასწაული რომ მოხდა და დამასკოს გზაზე შეხვდა მას, მაცხოვარი მასში მოხდა სრული მეტანოია. ხო, ესე იგი შემობრუნება. სრული. ესე იგი ხამარტირებული რო იყო ცოდვას, ამისას აცდენილი და ცოდვილი. მოხდა მისი მოვრონება, მეტანოია, მეტანოუს, მეტანოა, ნახე გონება მოვრონთა. ხვდებით? და ამიტომ არის ყურაცაღები აი ეს ადგილები, რომ დაგვაფიქროს ჩვენ ამან და ჩვენ ჩვენი საქმეებით არ მოხდება დადასტურება იმისა, რომ ჩვენ ვართ გამართლებული. მაშინ ვიღებთ იმას, რომ იესო ქრისტე არის ის დაპირებული მესია? შესაბამისად, ჩვენი ძველი ადამიანი განცდებით გწნობით და გაატანო მას. ამას იდენტიფიკაცია ქვია. და იდენტიფიცირებას რო აქვს ადგილი ცხოვრებაში, ამის მაგალითი შემიძლია. მაგალითად, რატო განიცდით, როცა ვთქვათ მიწას, რომელიღაცა ადგილს წაიღებს რომელიღაცა მტერი. იმიტომ რომ თქვენ იდენტიფიცირებას ახდენთ იმ კუთხესთან და ცუდათ ახართ.
ასევე სოლიდარობას უთხადებთ უკრაინელებია თუ ვიღაცეები. ხო და გამოდიხართ, ყვირიხართ დროშები და ერთმანეთს ხოცავთ. სადღაც იგომია და თქვენ კიდე თქვენ ქვეყანაში ერთმანეთს დაერევით ეს პალესტინელი თუ ებრაელი. ამას ქვია იდენტიფიკაცია. ესე იდენტიფიკაცია ნამდვილად არის. ხო და ქრისტიანობაში რო გადავდივართ, იდენტიფიკაცია ეს არავის არ უნდა. იდენტიფიცირება უნდა მითითებებით და საქმეებით რაღაცა ვადასტუროთ ქრისტიანობა. აი მოყვას ის შევიყვაროთ, არა კაც სკოლა მე რა ვინასრულებს მე ამას. არც მოყვას ის სიყვარული გაქვს, არც მტრის და კაცის სკოლა კიდე რა ვიცი, მაგრამ მთელი ისტორია კაცის სკოლა არის. ქათმის სკოლას გაასწრო კაცის სკოლა ისტორიაში. იმდენი ხალხია დახოცილი ომებში. ერთად კაცობრიობის ისტორიაში რო შევკრიბოთ მშვიდობის წელი, ერთად რო შევკრიბოთ ამხნის მასე 200 წელი არ იქნება მშვიდობის წელი. ერთად რო შევკრიბოთ ყველა. სულ ომების ისტორია. აციოკების, გაუბედურების, ტანჯვის, აი სუ ხოცვაჟელეტვის. თუ ადამიანები ხოცავენ ერთმანეთს და თუ სტიქიური უბედურებები ყველანაირი სახით ამ ვულკანური იმეებით, მიწისძვრებით და შემდეგ. არ არის ახეზე თუ ინფექციები, თუ რაღაცა იმდა 50 მილიონზე კაცი მეტი დაიხოცა 19 საუკუნის ბოლოში თუ დასწყში. აი გრიპები რო გავრცელდა რაღაცა უცნაური, ხო? ხო, ღორის თუ რაღაც. ამერიკიდან რო წავით აი სამხედრო რო წაიხო. ეს აღწერილია სამედიცინო ისტორიაში. ასე რომ გაწდა ხალხი, ახლაც ცოტა ხნის უკან კოვიდმა ძალიან ბევრი ხალხი შეიწირა დედამიწაზე, ძალიან ბევრი. სტატისტიკური ცნობები მე რა შეამცირეს და ვაფშე გააქრეს. ახლაც დედამიწაზე რამდენი იხოცება. სამათყოფები გადატენილია, მორგების აფსია. მაგრამ ამას ამის აფშირება არ ხდება. აფშირება ხდება, გულზე ხდება, კაც აი ვიღაცა ვიღაცა მოკლა და დაგვანახეს რაღაცა მით YouTube-ების მეშვეობით. მაგრამ სამთყობოში ადამიანები რო ყვება ამაზე, აჰა, ამაზე არავინ არ იკლავს თავს. ხო, ახალგაზრდები, ძველგაზრდები, სხვადასხვა დაავადებებით იტანჯებიან. სავსია, გადატენილია სამთყობები, რიგებში დგას ხალხი. ხო, აი არ ყოფნის ექიმები, ხო? ყველა ქვეყნის სამთყობები გადატენილია, რომელიც არის სახალხო სამთყობები და კერძო სამთყობებიც რიგებია, მაგრამ იქ გაცილებით ისეთი ფასებია, რომ ხელი არ მიგიწოდებათ. დამთავრებული ამბავი. აი ეს პლანეტა. ხო და ნახეთ როგორ მოქმედებს ენტროპია? ეს ხო ყველაფერი დაშლას ექვემდებარება. აბსოლუტურად და შესაბამისად ჩვენ უფრო ჭკვიანები ვართ ახლა თუ ადამი და ევა და კაინი და როგორ ფიქრობთ თქვენ? როგორ ფიქრობთ? და დარვინის თეორიით ისინი იყვნენ ჯერ ცხოველები, პატარა ცხოველები და მერე ცხოველური ისინი, მერე გამოქვაბულში შეათრია ადამმა ევამ, როგორც იქნა თმებში სტაცახელი და გამოქვაბულში შეათრია. და მერე ნელელა შრომის შედეგად გაკეთილშობი და ადამიანი რანაირად როგორ შეიძლება აი ეს გარდამავალი თავთავი სად არის ეს ჯაჭვი ევოლუციის თეორიაში ეგ არ არის როგორ მოხდა ერთი ორგანიზმიდან მეორეში გადასვლა აი როგორ სრულიად განსხვავებული როგორ შეიძლება ჩიტი იქცეს ვთქვათ 4 ხე ცხოველად ან ინფუზორია იქცეს რაღაც აი თავკომბალა წყალში განვითარების შედეგად მივიღოთ მაიმუნი და მაიმუნიდან ადამიანი როგორ შეიძლება მაიმუნიდან ადამიანი მივიღოთ? აი ეს პროცესი რატო გაწყდა? ევოლუცია ხო უწყვეტი პროცესია, აი ესე მიდის. ნახტომი არ შეიძლება. და მარქსისტებს აქვთ, აი ევოლუცია რა არის? აი ევოლუცია, შიდა ევოლუცია არის, მენი ევოლუცია არის. ბავში ჩანასახში ევოლუციონერებს განიცდის, იზრდება, ნაყოფი იზრდება, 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 გამოდის მე, გრძელდება ეს პროცესი. გრძელდება და გარკვეული რომ მიაღწევს მე, უკასრულა იწყება დაშლა ენტროპიის სახით. ესე იგი შიდა ევოლუციას აღიარებთ ჩვენს ქრისტიანებს. ლათინური სიტყვაა ევოლუცია. ხოლო არ უნდა გაწყდეს. და როცა ლაპარაკია ერთი ორგანიზმიდან, მარტივი ორგანიზმიდან, როგორ მივიგეთ თული ორგანიზმი? სად გაწყდეს? როგორ მოხდა მაიმუნიდან ნახტომი ადამიანში? ეს ხო უკვე რელიგიაა. სად არის აბა ხაზი? ხაზი რო მივადონოთ ნელ-ნელა, აი როგორც ბავშვი ადევნე თვაყოს, როგორ იზრდება ევოლუცია, როგორ იზრდება საშოში? ბავში ჩანასახი მერე რო გამოდის მერე კიდევ აუყურებთ იზრდება იზრდება უყურებთ ამას მერე ბერდება ბერდა აი ნახეთ ევოლუცია პოზიტიური ევოლუცია დადებითი ევოლუცია ესე იზრდება იზრდება მერე ნეგატიური მერე დეგრადაცია დავლა ჩამოდის ინგრევა იშლება და სხეული ჩამოშორდება ხო ადამიანს ამის ამღიარებლები როგორ არა ვარ ჩვენ კი არ ვარყოფთ მაგას მაგრამ როცა ლაპარაკია სამყაროს შექმნაზე, ცხოველების შექმნაზე, ევოლუციით როგორ შეიძლება მოხდეს მაგალითად რაღაც ერთი მარტივი უჯრედან როგორ მოხდა ცხოველების, ფრინველების, გვარებად, სახებად. შიდა გვარში ევოლუცია ნამდვილად არის. არაფრით არ შეიძლება ფრინველიდან მივიღოთ მგელი. როგორ შეიძლება? ხო, მგელიდან მგელს მივიღებ, ძაღლიდან ძაღლი იქნება. გამოყვანილი ჯიშები შეიძლება, ხოლო გვარი ძაღლია. ეს ნამდვილად არის. ამიტომ
ბიბლიას რო ეტაკნენ და დაიწყეს კრიტიკა, ესე აი ეგ სატანა აკეთებს ამას. ამიტომ ბიბლიაში მთავარს შეუტია, ვერ დააკლურა ვერაფერი, მაინც არის ეს წიგნი, აგერ უკვე 4000 წელზე მეტი არის ამ წიგნზე ბრძანი, მაინც მოვიდა ჩვენამდე ყველა ენაზე თან. ამ სატანამ უფრო კარგ იმას მიმართა ბრჭყალებში. დავტოვებ ამ წიგს, ინტერპრეტაციას გავუკეთებ და დაგაბანებ და სახელმწიფო რელიგიათაც გამოაცხადე. სახელმწიფო რელიგიათ ხო შევიდა, აუ მანდ გაიჯეჯილა თუ გაიჯეჯილა სატანამ. აბა გადახედეთ, კათოლიციზმი, პროტესტანტიზმი, მართლმადიდობა, რეგისტრ დიპლომებითა და მთელი ამით პასტორებმა ტვინი რომ ამოგვიღეს და სტატისტიკური მონაცემით 2 მილიარდი ნახევარი ქრისტიანი. აა ვოინა, საქართველოსი 83% მორწმუნე. მორწმუნე ის შეშვენის რაც ხდება საქართველოსში, საშინელი სიღარიბე, ხო, ადამიანების დაცინვა, უმოწყალოდ გამდიდრება ვიგინდარების და ერთმანეთის შეჯიბრი. ეს არის თქვენი ქრისტიანობა? ანუ გადავაფასოთ ეს? ამიტომ ქრისტიანობა არ არის ჯურით ხელში რომ დაარბიხართ გიჯი კაცებივით. ჯურები რომ აღმართეთ, ჯურის ტყეები. ეს არ არის ქრისტიანობა, არა. ეს სიმბოლიზმია. თან არ დაგავიწყდეთ სატანის სიმბოლიზმი. იცით რატომ? ჯვარი არ ამარტო ქრისტიანობის სიმბოლოა, ეს სატანის სიმბოლოა. სატანაც არის დამარცხებული მათ. ეს მარტო გამარჯვების სიმბოლო კი არ არის. ეს მარტო ქრისტეს სიმბოლო კი არ არის. სატანის სიმბოლოც არის, არ დაგავიწყდეთ. ამიტომ შინაარსით მიხვდებით ჩვენ რას ვატარებთ. მე ეს საქართველოს რო იძახით, რომ საქართველოს ჯვარი იტვირთაო. რა ჯვარი იტვირთა საქართველოს? ჯვარი იტვირთა იესო ქრისტემ. ჯვარი არის ცოდვილი ბუნების სიმბოლო. ადამიანების ტვირთა ცოდვილისგან დამძიმებული იესო მიტვირთა რო იძახის, აიღე ჯვარი და შემომიდე კი მე. მოდი შენი ცოდვილი ბუნებით და მაღიარე მე, რათა ჯვარზე გაკულიესო, გამოისყიდეს ამას. და თქვენ რო დანერგეთ ქართველებმა და ჩვენ ტანჯულია ის უნდა ვიტანჯოთ და მთელი საქართველოს თურმე ამტკიცებს ქრისტიანობას რომ იტანჯება მთელი ისტორიის მანძილზე. ქრისტე იმიტომ მოვიდა რომ ტანჯვისგან გაგვანთავისუფლოს გამიგე და ვინც ეს მეტნაკლებად იწამა პირველ ეტაპზე რეფორმატორებმა ხო აშენეს ქვეყნები ეხლა რომ დარვინამ მე-19 საუკუნეში ისე დაუბრუნდნენ ამას ადამიანში ხო ზის ეს და სატანა ამით სარგებლობს ხო და ახლა სად მუშაობს ქრისტიანობა და ქრისტიანობა მსოფლმხედველობად ჩამოყალიბდა ისეთი მასშტაბი მიიღო რომ სახელმწიფო ამ მსოფლმხედველობით ცხოვრობდა ეს იფ რა кай ცხოვრება იქნება არა სახელმწიფოთ არ ყალიბდება ეგ სახელმწიფო რელიგიად არ არის ქრისტიანობა ინდივიდუალურად არის ამიტომ ეხლა როცა სახელმწიფო დარვინის თეორიის პრინციპებით ხელმძღვანელობს მარქსიზმით ფროიდიზმით ნიჩიანიურით აი ამ სახელმწიფოში ადამიანი ქრისტეს რო ეზიარება და თუ მართლა მაგი გადაწყვეტილებას მიიღებს რწმენით მოხდა სასწაული და ეს სასწაულია მართლაც და შენ დაიბადე ქრისტიანულ სოფხედელობით პრობლემა ექნება ასეთ ადამიანს ბრჭყალებში უკვე წუთი სოფელი აგიჭამდება შენ უკვე წუთი სოფლიდან არაფერს აღარ სარგებლობ გამოეთიშები წუთი სოფელს წუთი სოფლის მოკლედ ფერხულში შენ სიჩქარეებს შეანელებ და აქეთ გამოხვალ აკი ასე ქვია წმინდას ქართულად თუ არის წმინდა ბერძნულად გამოყოფილი ხაგიოს სატანიდან რო იყავი ეხლა აქეთ გადმოდი სატანასთან ხო იყავი ამის შედეგად ღმერთი გეუბნება ეხლა შენ ჩემთან ახარ ჩემთან რო ხარ ღმერთი გეუბნება შენ უკვე მდგმური ხარ მდგმურისთვის რაც აუცილებელია გაკ მაგრამ წუთი სოფლისა არაფერი აღარ გექნება წილი აღარ გექნება იმიტომ რომ წუთი სოფელში წილი აღარა გაქვს შენ აი რატომ არ უნდა ადამიანებს მიიღონ ქრისტე სატანა ჩაიცოს და დაიტოვეს ქრისტიანობის ფორმალური მხარე პოლიტიკური ქრისტიანობა სოციალური ეროვნული რაც საქართველოშიც არის აგრა ეროვნული ქრისტიანობა მე ნაყოფი რა არის ამის არეულობა აკოთებული სიტუაცია ლანძღვაგინება ჭიჭყინის სახში ჭიჭყინი გარეთ თან ყველა მორწმუნე ამოხატული ჯვარი ქუდზე ჯვარი იმაზე ჯურის წერა პირჯვრისა აქიდან უკნიდან წინიდან გვერდიდან კურთხება სასქესო ორგანოებისა ხალისა კაცისა მღვდლის კურთხება ეს კომიკურ სიტუაციაში არ გვაგდებს ზოგი ჩვენ უფრო გაუბედურებულ მდგომარეობაში ვართ ვიდრე ის დარვინისტები რომელიც სოციალური დარვინიზმი არის დასავლეთ ჩვენთან რელიგიური დარვინიზმია ეს უფრო კატასტროფა არის ერთი ნამიჯი ვერ წავდგით ამას ამ რელიგიურ დარვინის სოციალური დარვინიზმი ჯობია კაპიტალი რაც არის დასავლეთში ამიტომ არის მან რელიგიური დარვინისტები გარბიან თავისი რელიგიური წარმოდგენები დარვინისტული რელიგიურით დასავლეთში და იმათ კეთილ დღეობაში რაღაცა ცოტა ამოისუნთქეს და რწმენას არ ღალატობენ იმ რწმენას რომელსაც სატანური ქვია და გარდაცვალების შემდეგ არც კი იციან რომ თვითონ გამოიწერეს საგზურები ჯოჯოხეთისკენ ამიტომ ცოტა აზე მოვიდეთ ხედავთ რატომ უჭირს ადამიანს ქრისტის მიღება ისე როგორც მოწოდებულია საღვთო წერილიდან დაბადება
რატომ არ გოთა? ამიტომ იყო ტოლსტოი, დოსტოევსკი. ყველა რუსი მწერალი ქრისტეს არ იღებდა როგორც ღმერთს. ასე იყო საქართველოში. არც ერთ ქართველ მწერალს არ უწამებია იესო ქრისტე როგორც მისი ცოდვილი ბუნების რომელიც წვირთი ეს ტანჯვა ამის ამტანი ჯვარზე. თორე ეს როგორ დაიმალებოდა. თვით ჩვენი სანაკებო რუსთაველი, ჩვენი სანაკებო მეორე გვერდზე რო დაყვა გურამიშვილი. ამა წაიკითხეთ, არც გურამიშვილს მიუღია ქრისტე როგორც ცოდვილი ბუნების კაცობრიობის მხსნელი. ეს ხომ საოცარი პოეტია და წერს კარგ რაღაცებს, ხო? მაგრამ არა, მისთვის ქრისტიანული დოქტრინა გაუგებარია. მაგრამ იმ ლექსიკონებით და იმ რითმებით, რასაც აღწერს და აკრიტიკებს ქრისტიანულ იმ გარემოს, სადაც იესო ქრისტე ჯვარზე გააკრეს, ეს ჰუმანიზმია. გურამიშვილი ჰუმანისტი მწერალი არის. ცენტრში ადამიანია, რომელიც იმდენად მოწყალია, რომ ღმერთს მწყალობლობს და იცი რა არის, არ დასაჯოთ რა, არ გაამათრახოთ რა, ღმერთზე მაღლა დგას. ჰუმანიზმი ეგრე არ არის. თავად არის ღმერთი და ღმერთი დავტოვოთ ჩვენ სამსახურში. ესე იგი, ჩვენ უნდა გვემსახუროს. ზუსტად ეს მდგომარეობა არის, აი ახლა რაც ხდება მსოფლიოში და ეს სტატისტიკური ქრისტიანობა არის სისულელე. ამიტომ მსოფლიოში რამდენია დაბადებული ქრისტიანი, რომელსაც ეკლესიის წევრი ქვია, ეკლესია კიდე არის დაბადებულ ცოცხალ ადამიანთა, დაბადებული ადამიანი არის ნამდვილი ცოცხალი. მანამდე მკვდარი ადამიანი. აი მკვდარი დაიბადა ადამი და აბელი და კაინი. მაგრამ ნახეთ ორივე სერწმენა აქ. ერთი რწმენას ადასტურებს სასნელის სერწმენას და ამით ის უკვე ღმერთთან არის. აბელი კი რწმენას ადასტურებს ადამიანური წარმოდგენებით. ე ამისთვის წარმოიდგინეთ, ღმერთი უნდა იყოს მის სამსახურში. გაებოდა ღმერთს. გავედა და მოკლა ძმა. ღმერთმა დიდი წყალობა გამოიჩინა და არაფერი არ შეამთხვევთ ამასო და ნიშანი დაადო რომ არ მოეკლათ და ასე დაედო საფუძველი კაენის გზას და მთელი სამყარო ეხლა კაენის თავმომავლები ვართ რო იცოდეთ. ხო, თუ ქრისტეს არ მიიღებთ. ვრჩებით ისევ კაენის თავმომავლები რწმენის საკითხში. და სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებული ქრისტიანობა კაენის დოქტრინას უფრო აღიარებს, თუმცა ამას კი არ იძახიან. საქმეებით არაჩანს მთელი კათოლიციზმის ისტორია, სამარცხვინო ისტორია აქვს, ამას რასაც აკეთებენ. ასევე აი ეს მოძღვრები. აი ეს სერაფი მეჯოჯუა და ისინი რო არიან იქ რო ბოდავდა ახლა და ეს ხომ რა ვიცი, ყველაფერი სიამონება ამას ნაგემი აქვს რა თქვა. პედოფილიც არის და ქალებთანაც არის. კი ბატონო, ქალებთანაც იყავი და ყველაფერი იყავი, მაგრამ რაშვაში არის ეს ქრისტესთან და ქრისტიანობას და რო გადაიცვი ესა და შინაგანად მტაცებელი მგელი ხარ და რას ატყუებ ხალხს? ხედავთ? ეს ხო დარვინისტი არის, ფროიდისტი არის და ყველაფერს ახორციელებს დარვინის თეორიის თანახმად, რასაც ისაკეთებს ყველაფერი სწორია. ყველაფერი სწორია, ხო? თუნდაც აი კაცი რომ მოკლას ეგეც სწორია. ხო, წარმოიდგინეთ. და ახლა გაუპატერება რატომ არ არის სწორი რა, ზალით ხوار გაუპატერა. პედოფილია რატომ არ არის სწორი დარვინის თანახმად, ძლიერი ეს უსტია. ასე რომ მე არ მეკვრის მართლმადიდებლობაში რა ხდება. იმიტომ რომ ჩაულები რა დარვინი სოფხედელობა განაპირობებს მოქმედებას და რაღაცებს და ფარულად აკეთებ ამას შენ. იმიტომ რომ გეშინია საზოგადოებისა, იმიტომ რომ საზოგადოებას ატყუებ რომ შენ ქრისტიანობ გამიგე, გადაიცვი ეს კაბა, წვერი, რაღაცა და გამოდიხარ და შენი ბნელი საქმეები არავინ არ იცის. თუ ბნელი საქმეებს გარეთ გამოიტანენ, მოურწმუნეები ისე არიან უკვე ზომბირებული ამ იდიოტებით, ხო? სატანის მიერ რო არ ჯერათ. არ გამორიცხულია. არაფლეთ არ ჯერათ, ვინც გამოიტანს ამბავს და ვთქვათ იგივე მრევლი იქნება ეს თუ სტეხაროსანი თუ ბერი ყოფილი და ბერმა მიატოვა ხო ესა და გაიქცნენ გადაამთის იქითეს. იმას აუჯამდნენ ზომბირებული მართლმადიდებლები. უფრო პრავასლავები არიან. პრავა უფლებას ადიდებენ სატანის უფლების. სატანის მადიდებლები არიან, ისე რომ ტერმინებია შეცვლილი. ხო ახლა სახელით შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი იცვლება. აი ახლა კოსტავას ქუჩა რო დაარქვეთ, ლენინის ქუჩას რამე შეიცვალა? თუ ძეგლი რო აიღეთ ახლა ლენინის და ანწუხელიძის დადგით რა, ამით რა? რამე გამოიცვალა? ქუჩებს რო სახელი გადაარქვა თბილისმა, რამე აყვავება რა? საერთოდ ეს ხო პატარა ბავშვების ისაა, დეკორაციების ცვლით რა? სცენაზე დეკორაციებს იმიტომ ცვლიან, რომ ერთი დეკორაცია წარმოაჩენს ფონად იმ პიესას და იმ დრამატურგიას, რომლის წარმოჩენილი მსახიობები არიან. როგორც კი სხვა რაღაცა თამაშდება, დეკორაციები უნდა შეიცვალოს. თეატრშიდაც კი ესეა, რომ შინაარსის მატარებელი უნდა იყოს დეკორაცია. ახლა ეს მითხარით. საქართველოსი პოლიტიკური ცხოვრების დეკორაცია. განმარტავს ეს დეკორაცია შინაარს? როგორ ფიქრობთ? რა, ვართ ახლა ჩვენ დამოუკიდებლები? სიტყვით რო ვიძახდით?
ვართ ინტეგრირებული ევროპასთან, იმას მოშორდით კარგი რუსეთს, მეტი არაა ჩემი თერი რა, რას მოშორდით, ვის მოშორდით, შუქი მანდედან აკაკ, პური მანდედან აკაკ, ბიზნესი მანდედა თუ ვინმე საქართველოსი გამდით და რუსების წყალობით არის განდიდრებული. აბა ახლა ამერიკელებთან ბიზნესი არც ერთ ქართველს არ აქვს, არც ლევანოვასაძის აქვს და არც ბიძინე ივანიშვილს. რამე გაუკეთები აგერ ხეების პოციალით არის კაცი მთელი ფული ჩაყარა მაგაში და გვამადლი საქართველოს ენდროპარკი ღმერთმა სადაც გააჩინა ხე იქ იყოს იქ მითავ ნახო გამიხსენი გზა და იქ წავალ და ჩვენთან რა ხეებიც არის ის იყოს ისე რა და რა მოთხარი ერთ ადგილზე მოუყარე თავი რა ეს უკვე არის კოლექციონერობა ეს რაღაც შენი ხუშტური არის ქვეყანა ფული ჩაყარია მაშინ და ნუ გადაგვაყოლე რა ეს დარჩება ქვეყანა რა თმენდა ჯერ ეს კაცო გაღატაკებულ ქვეყანაში იყოს ხე სადაც არის იქ იქ არის ლამაზი იმ გარემოში თუ ადამიანის ის არ შეიძლება ნოსტალგია ქართველს რომელიმე ამერიკაში და ფელამუშებით იკლავს ნოსტალგიას ის ხე რომ მოთხარი ის როგორ არ ეკითხები სწორია ღმერთი მაშინ მან გააჩენდა მაგას მაგრამ თარვენის თეორიის თანახმად რას ლაპარაკობენ მთელი რიგი იმების მარქსიზმისა და ნიცშეს თანახმად როგორ არ უნდა განახორციელო ეს ყველაფერი თამოყრილი ამ კაცში ხო ყველაფერი ხო და პროპაგანდისტები წყავს აგერ ხო და აბრენლა შუქი დასავლეთში რომ მოდიოდა ეს ხე ამხელა რა ამხელა ფული ჩადო რა ხო და ბაობაბი და თურმე ეს იკიბოთი რაღაც ამას აკეთებენ. მაშინ მთელი აფრიკა უნდა იყოს გაჯამთალებული იქ ციცოცხლის ხანგრძლივი 40 წელი არის. რებს ბოდავთ თქვენ. კიბოს წამალი კი არა, ყველაფრის წამალი ესო ქრისტეა. რაც მთავარია, ცოდვილი ბუნება აიღო მან. ეს არის თა ყველაზე მთავარი კიბო. და თქვენ მთავარი კიბოს იტოებთ და მის გამოვლენებას კურნალობთ, მეორე გაჩდება. მესამე გაჩდება. ნაირსახეობებია ყველა სმოულის უნივერსალური წამალია აქ ამ ხიდან უნივერსალურია რომ როგორც ასეთი კიბოს უჯრედი მოკდა არა რამდენი ფორმა აქვს კიბოს რამდენი ასე რომ არ გვინდა რა ეს გამართლებები და გაправებებს რო ვიზახით კიდე ბიძინა აი ესა დენდროპარკია და გადაყოლილია კაცი ამ სიშულელეებს ხო ამ ხელა ფულის ჩადება იმის მაგვირად რომ ეთი 4 კორპუსი ააშენეთ ეს აწყალი გაუბედურებული ხალხი ვინ შემოყარეთ ამ აფხაზეთიდან ჯი დღესაც რო უბინავებია და სამაჩაბლოდან შეყარეთ რა იმ კორპუსში არ შეიძლება ეს უფრო ღვთიური არ იქნება და ეს უფრო ქრისტიანული მაგრამ ვინ არის ქრისტიანი რო ვინ ბიძინა ივანიშვილი და ლევანოვასაძე კომლებიჩი საცოდავი თვითონაც არ იციან რა უნდათ და გონიათ ესენი ქრისტიანები არიან რა ჯურის შანდლები აქვთ მათ და პირჯვრებს რო იწერენ და მღვდლები რო ყავთ რა ლევანოვასაძე მარის ის რომ რამდენი პიდარასტი და ჰომოსექსუალისტი და პედოფილი არის სამღვდელოებაში. იმდენი თქვენ სიკეთე. არის ის? მაშინ მაგარი ფეყეჩი ყოფილა რა. დარვინის თეორიით გამართლებულია ეგა. იმიტომ რომ ეს რელიგიური დარვინისტები არიან მღვდლები, ესენი სოციალისტური დარვინისტები არიან კაპიტალისტები. შეხმატკივლებული ეს ორი არის და ორივე ტყავსაძრობს ხალხს. ერთი სულს ხდის იმ თავითვე სულმკვდარს, მეორე შარვა ჩახთილს ამყოფებს პირდაპირ და განტატიული ნიშნულობით. ხო, სეკულარულ კლერიკალური თავობა, სასულეროს რო ეძახით და საეროს. ხედავთ, ორი პარლამენტი როა საქართველოში. ერთი, ესე იგი, აშკარად არც მალავენ ისეთი დროს მტარებლები, დეპუტატები, მეორენი ამ სიამტკბილებას ჩუმად ახორციელებენ კომუნისტებივით. და თუ დაფიქსი და თავსიმართლებენ, არა, კაცო, ჩვენ არაფერი არ განიკითხო ხო წერია, რატო განკითხულო? როგორ შეიძლება განკითხვა მოძღვრის? აი, იმიტომ არის თავზე რო გაშარდავთ ეგ. აბა ვინ უნდა განიკითხოს ქრისტიანი, მარ გადამრიოთ. ვინ უნდა განიკითხოს, რომ დავინახე რომ რაღაცა ექსკრემენტსაჭამ, არ უნდა გამხილო და არ უნდა თოფი ხوار მოგიშვირე, კაცო. როგეუნები რომ მატყუებ, კაცო, რა ეს რა არის ახლა, რა არ მიუღებელი? რა არ მატყუებ? შიოლაშვილი თელ ცხოვრება არ გატყუებთ, ეს კაცი? არ არ გონია, არა. ხო გამოთაყვანა თელი საქართველო, ხო არის გამოთაყვანება. ხო და იცით რა არის? გამომთაყვანებლები ახლა და გამოთაყვანებულები ვის რა თუნდა ზიარათ ქვეყანაში. ევროპაში არც ფიქროთ ევრო გაერთიანებაში ჯერჯერობით. ბიბლიური პროექტის თანახმად ყველა გაერთიანდება, მაგრამ ჯერ მაგზაზე არა ვარ ჩვენ. ძალიან ბევრი დაიხოც აგერ 30 წლის განმავლობაში იმოცნებაში რომ ვითომ ევროპაში შევიდოდა. ხო, სახელმწიფო ზიალაპარაკი. გამორიცხულია, გამორიცხული. ჯერ აზიის კონტინენტზე ვართ. ჯერ ევრო კონტინენტზე ევროპის სახელმწიფოები არ შესულა გაერთიანებაში. 44 ევროპულ კონტინენტზე მყოფი სახელმწიფოდან 27-ია გაერთიანებული. ჩვენ გადაგვახტებიან ახლა თავს და ჩვენ მიგვიღებენ ჯერ უკრაინა ევრო იმაში არის ხო კონტინენტზე ბელორუსია მოლდავეთი რუსეთის დიდი ნაწილი 5 მილიონ კვადრატული კილომეტრი ევრო კონტინენტზე არის ორ კონტინენტზეა გადაჭიმული რუსეთის უზარმაზარი ტერიტორია 17 მილიონ კვადრატულ კილომეტრზე მეტი ეს ნომერ პირველი ქვეყანა თავის სიმდიდრე წარმოიდგინეთ როგორ ფიქრობთ ეს რა იზოლირებული იქნება როდემდე იქნება ეს იზოლირებული
ჰოვატრო, მაგრამ სანამდე ეს მოხდება და გაერთიან, შეიძლება საქართველოს როგორც ასეთი სახელმწიფო არ იყოს. ასე თუ მიდის საქმე, დააგვრით როგორ მიდის. და ამის მიზეზი ხო იცით რა არის? აე, თქვენი დარვინისტები მგდულები და სატანისტები. ამიტომ პრაქტიკულად რო დავსვათ ახლა საკითხი თითოეულ ჩვენთანგანს, ახლა დავიყვანოთ ეს საუბარი ინდივიდუალურზე და თავდაპირველად დავიწყოთ პირველ პირში არ არის მოყოლა, თქვა ეთიკური, მაგრამ მაინც გამონაკლისი დავუშვებ. როდესაც ამ საკითხზე მე ვფიქრობდი, რაღაც სტადიას ხო გადის ადამიანი და ქრისტიანობა რა არის, როგორ მივიღოთ? ქრისტიანობა მივიღოთ ლიტურგიებით, ცერემონიალებით, აქცესუარებით და ვიცხოვროთ მიწიერი ცხოვრებით. ესე იგი, მატერიალისტური ცხოვრებით. ხო? კარგია. ავაგრძელოთ. ასე. ეხლა თუ ქრისტიანობას მივიღებ ისე, როგორც ბიბლიიდან მოწოდებული და მე უნდა დავიბადო, მაშინ პირველი კონფლიქტი მექნება იმ, სადაც მე ვიბადები. თუ ჩემნაირი გარემო არ იყო, არ იქნა ის, მე მათვის მტერი ვარ. თუ ჩემი გამოვლენებით, ჩემი საუბრებით, ვეწინააღმდეგები მათ ღირებულებებს. ისინი მომართული არიან მეტი მოიხვეჭონ, ისწავლონ, კარიერა გაიკეთონ, რასავლომენ თვითონაც არიციან. მე ყველა სწავლა იმიტომ უნდა რომ ფული გააკეთოს. აბა თუ ისეთი რამე ისწავლე, ფულს ვერ აკეთებ, მიმავე წუთში ცული სპეციალობას. რადგან ახლა ფილოლოგია დაამთავრე, მშიერი მოკვდები, დაამთავრე ფსიქოლოგია. რა მკითხაობაში თუ გადახო, ნუ ყველა კურსდამთავრებული დღევანდელი მკითხავები, ადრე კურსგავლებული ფსიქოლოგიური ფაკულტეტი აქვს დამთავრებული, რომ ძალიან ადვილად манипуლირებენ ადამიანზე. ბეყეჩო კაცის მოტყუებას რა უნდა ახლა? როცა იცი ელემენტარული ფსიქოლოგი წინოდგე ხარ, მაგრამ იმაში ციგნები წაიკითხე რაღაცა და რა უნდა ადამიანს როიც გამოცემოდა ზუსტად ისე ჩახედავ ყავაში და ვითომ ახლა იგი ამოვიდა მთელი რიგი რაღაცები. რა უნდა ამ ბეყეჩოს მოტყუებას თან ამის უკარო სატანა დგას. ამიტომ კითხაობა საქართველოსში მაღალ დონეზე ყველანაირი. კანჯზე, ფრჩხილზე, უკანალზე, ასტროლოგია, იმეისლოგია, კარტზე, ყველაფერზე არის. აი ესეთ ქვეყანაში ამიტომ აქ გაქანება წარმართულ შეხედულებებს და კითხაობებს. გამოა ვიღაცა ბეყეჩო ცაგარელი და აი ახლა რაღაცა ისა ეს დღე არის მერწყულის და ეს გექნებათ და ის გექნებათ. დაღურემილი არეული და ეს ფული გექნებათ. რაღაცა სისულელები ამას ყველანაირად, ყველანაირად ახალისებს. აი თქვენი აი ეს პარავასლავია. იმიტომ ერთი კანტორა დარვინის თეორიის და დარვინის მსოხედელობა ყველას. უბრალოდ კონკურენციაში არ ვიყოთ, თორე ჩხუბი გვექნება. და თუ გავინაწილებთ ამას, ვატყუოთ მოსახლეობა რა პრობლემაა ჩვენ მიცხოვროთ, ხო? და ეს ხალხი დარვინის თანახმად გაწდეს სუსტიად. უკანალია რა კი იმუშავე ესეთი ვინარი ვაფშე ისინი. მე მეკუთვნის, მარა. შეიძლება ჩემ ფეხები გეკუთვნის. მე მეკუთვნის, იმიტომ რომ მე მაგარი ვარ. მე ესეთი დავიბადე, მე ჭყვიანი ვარ. მე ესე თამაშობ, გამიგე. მე ფეხბურთელი ვარ. მე უნდა მქონდეს, შენ არაფერი არ უნდა მქონდეს. არ არის ესე? ე ბიზნეს, მე უნდა მქონდეს. მე აი მე მოიპოვე ვიშრომე, ნეტარა ვიშრომა. აგური აგურზე დაადო, ქარხანა აშენა სოფლიოში და რამე გამოდის მაგისი. ესეც კი ვერ გააკეთა კაცმა, რომ ამხელა ქვეყანაში, საქართველოში რაიმე ისეთი აშენა, რომ ეს ხალხი აღარ წავიდეს სხვაგან სამუშაოდ და თურქეთის ფაბრიკებში და რომელიღაცა კიდე ქვეყნის ფაბრიკა ქარხნებში აღარ შეეტენონ და მშენებლობებზე არ იყვნენ სხვადასხვა ქვეყანაში. წარმოჩენილი ეს ქართველი. ესეც კი ვერ შექმნა ადამიანმა ვერ გააკეთა. გარდა ხეების მოგროვებისა ერთ ადგილზე და დაარქვა დენდროპარკი. აი ბერძნულში იყო დენდროპარკი და თან კერძო საკუთრებაშია. და ახლა რა იქ რო შევა შარვაჩახლილი კაცი დატკბება ამ ხეებით, ეს დარვინიზმი არ არის? ესე დააკვირეთ მეტი ისა, თქვათ, ნახეთ, ეს სხვა რელიგიური წარმოდგენებთანაც კიდე უფრო ახლოა, ხო, სხვა აღმოსავლურთელი, ერთად ყველაფერი ეს ერთი მაშინ რომ გავერთიანოთ, სატანური მსოფლმხედველობა რო იცოდეთ. სწორედ ამ ეს უნდა გავმიჯნოთ ჩვენ, არის ორი მსოფლმხედველობა, ერთი სატანური, მეორე ღვთაებრი. და სატანური მსოფლმხედველობის გამოვლენებებია უამრავი. და ძალიან გლობალური და ძალიან მასშტაბური ხასიათი აქვს დღეს მსოფლიოში. კიდევ მეორებ და არ შემეშინება გამეორების. ყველა უნივერსიტეტებში, ყველგან, აბსოლუტურად დარვინის მსოფლმხედველობა, დარვინის სატანიზმი თეოლოგია. თქვენ კიდე ფულს ყრით ამაში და კიდე кайა თუ გამართლდება ეს ფულის გადაყრა, თუ ამით თქვენ კიდე ფულს იშოვით და ამოიღებ და ვინც ფული ვერ გააკეთა, სულსაც წაიწმებს და აქაც ფული ვერ იშოვა. ამიტომ დააკვირეთ ადამიანი ამ თეორიის თანახმად, თუ ფული ვერ იშოვე, აქაც სუდათ ახარ, რო გარდაიცვლები, ჯოჯოხეთში ხარ. ახლა არჩევანი თქვენზეა. არჩევანის წინაშე ყოველთვის არის ადამიანი. როცა ქრისტე მოვიდა, ისევ არჩევანის წინაშე დაგვაყენა. ეს ცოცხალი ხე. ხო, ცოცხალი. ხო, სიცოცხლის სიმბოლო. ქრისტე, დგას და გეუნება. მიმიღებ, გადარჩენილი ხარ, უარყოფ, დაღუპული ხარ. ხო და როცა იღებს ადამიანი ამას იმ შემთხვევაში, როცა მანამდე თავის თავს ჩაუღორმავდება და ღმერთთან მიდასვე, მე ცოდვილი ვარ, აი როგორც ის მებაჟე, თავს ვერ უსწორებს ღმერთს და
ჯიხს გულში ირტყავს, ხო? გული ხო ყველაზე ისეთი არის რა, სიმბოლო ორგანო ადამიანისა, ხო? ეს როცა გულის სიმბოლო მათემახარებელის მე-13 თავში რო არის გახსოვთ იგავები მთესველი რო გამოდის და ნიადაგი. ნიადაგი არის გულის მეტაფორა. ღმერთის სიტყვა რო გულში რო შემოდის და მეორე სასწაულს ახდენს. სასწაულის შედეგად ადამიანის ტრანსფორმირება ხდება შინაგანი. განიცდის სრულ მეტანოიას. ამას ქვია მოქცევა. აი მოპრონება. 180 გრადუსით მოპრონება. 180-ით. სულ და მოპრონდა. თუ კიდევ მე 360-ით ისევ იმ ადგილზე დაბრუნდები. აი ეს არის სიტყვა. ახლა ვინ არის ახლა მონანეება ის კი არის, რასაც თქვენ აკეთებთ მათ. ჩადენილ საქციელს აკოთებულ მგდელს რო უყვებით. ეს ზღუზრუკა თქვენზე გაიფობს. ყველაფერი თქვენი საქციელი განმარტოთ და ღმერთს ჩააბარეთ, გახსენით. იმიტომ რომ ქრისტეს მერე ღმერთთან ჩვენ გვაქვს უფლება პირდაპირ გამართლებული რო ვართ ჩვენი რწმენით. ღმერთთან ურთიერთობა ჩვენ აგვაქვს უკვე. ჩვენი ლოცვა არის ამის გამოვლენა და საღვთო წერი როგორც სულიერი საზდო ჩვენი. რამე თუ წერი არაპურით ახოლ ცხონდების კაცი, არამე ღვთისმიერიდან გამოსული სიტყვით, რომელიც არის ჩაწერილი ბიბლიაში და რომლის ავტორი არის ღმერთი. ამიტომ ხშირად ვსამკითხავს. მორწმუნე მაშინ ახარ, თუ თავიდან ბოლომდე ყველაფერი გიჟერა, რაც ბიბლიაში წერია. აი რეალური ადამი და ევა. იღებთ რომ ეს რეალური პიროვნებები იყო? მაშინ უნდა გამოვლინდეს აზროვნებაში და მოქმედებაში. ესე იგი, თქვენი მსოფლმხედველობის ავტორი არის უკვე ღმერთი. როგორც შექმნა ფიზიკურად და დავშორდით მას ასევე ქრისტეს მეშვეობით, სიტყვით, ხო სიტყვით გაჩნდა ადამი. ასევე სიტყვას ძალა აქვს, აი რა უდიდესი ძალა აქვს, ნახე რა შექმნა. და სიტყვით ჩვენში ხდება ახალი ადამიანის დაბადება. და ამ ახალ ადამიანს ჭირდება გაზრდა. ხედავთ? და ამ გაზრდას ჭირდება საკვები. ეს საკვები არის ყოველდღიური ჩვენი საღვთო წერილი. აბა ეს ახალ ლომისის ჯვარი და იმ დღე ეს დღე დღეები და ცერემონიალები გააუქმა. არ არის ამის საჭიროება. ამას რელიგიურ მნიშვნელობა აღარ უნდა მივანიჭოთ. ხო, აქსესუარებს, ფორმებს, წვერებს, ჯორებს, რაღაცა ხატებს, ათასნაირი ხატები ნაჭყაბნი ცოდვილი ადამიანებისა. ხატებთან დგომა, ო რა რამ ხელა ცოდვას იდენთ მოკლეთ რა. ცოდას ირჩებით უბრალოდ. ამა გამომსყიდველი რისთვის გვინდოდა? ამიტომ არის რომ წერლებში, როდესაც თქვენ ამას აიგითხავთ და ლაპარაკია ღმერთზე. ლაპარაკი არის რა არის ეს ერთ სახეზე. ქრისტე როგორც ადამიანი, რომელმაც ახალი რელიგია შექმნა, უფრო ჰუმანური ვიდრე მანამდე იყო. და ას მიიღეს ყველამ. აი ყველამ წერა. დოსტოევსკის ქრისტე კი არ მიუღია როგორც ბიბლიიდან არის. მორალისტი რა. და მორალი ამოიღეს და ვერავინ ასრულებს ამ მორალს. დღევანდელი მსოფლიო ხლა ქრისტიანული მორალი ცხოვრობს. ძალიან ბევრ ქვეყანაში ჰომოსექსუალიზმი არის ჩვეულებრივი, გათანაბრად ჰეტეროსექსუალიზმი. ჩვეულებრივად ისე დააჯიტა ეს ახალგაზრდებს, ეს ჩვეულებრივი ამბავია. მოვა დრო, რომ ჩვეულებრივი ამბავია. ეხლა ჩვეულებრივია. არ არის პრობლემა. თავიდან უძალიანდებოდნენ 50-60 წლის უკან. ეხლა ეს უკვე ეს არის დამადასტურებელი, რომ ადამიანი ისე შორს წავიდა, რომ ახლა უკვე რა არის? აქ არის სწორედ ფროიდიზმი. ფროიდიზმი ის ამართლებს ამას სიამოვნება რაც რაშიც გაქვს ის განახორციელა. ჭეშმარიტია ის, რაც სიამოვნებას განიჭებს, ის არის ჭეშმარიტი. აბსოლუტური ჭეშმარიტება არ არსებობს. ხედავ, უცნაურია დარვინის თანახმად ადამიანი არის მოვიდა და აღარ იქნება. უბრალოდ თუ განვითარდა განვითარდა დარვინის თეორიის თანახმად სიკვდილი მეფობს. და სამყარო მარადიულია, აი ეს. აი ეს ახლა ხო წინააღმდეგობებით სავსეა. და როგორ შემოაპარეს ესე ყველა უმაღლეს სასწავლებელში და ყველა უმაღლეს სასწავლებელში სახელმძღვანელოები ამის საფუძველზეა შექმნილი მეთქი მეცნიერები ლიტერა ყველა შესაბამისად დარვინის თეორია უკვე ყველასთვის უნივერსალური როა რელიგიას აქვს ნაციონალური გამოვლენა მხოლოდ არ უნდა იყოს აგრესიული ამიტომ ყველა კულტურას თავისი რელიგია ჰქონდეს და ამას უშვებს დარვინის თეორიაზე აგებული სახელმწიფო წყობა დემოკრატიული წყობა რო ქვია და დემოკრატია ვრცელდება ხედავთ ამიტომ დაშოშმინდა ხალხი რელიგიური თვალსაზრისით აღარავინ აღარ ომობს. ის ხამასი არ არის, არცეთი არ არის რელიგიური. იმას მატერიალური, მე დარვინისტული ბრძოლაა. ადგილი მინდა ეს ჩემ, მე მინდა რომ მე მაქვს დამოუკიდებლობა, მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა მე მმართო. და ის მეორე უნება არა. არ დაგანებებ. ამიტომ დავეტაკოთ და ვინც ძლიერე ის გამარჯვებს. ახლა როგორ ფიქრობთ, რომ მიუშვას ახლა ღმერთზეა ყველაფერი დამოკიდებული ისრაელი? ყველას დაამარცხებს, ყველას იქ ვინც არის. ჯერ ერთი ატომის ბირთული ქვეყანა არის. იარაღები მაღალ დონეზე აქვს. მე ამის ისტორია ვიცით, ამერის ისტორია. და სირცხვილი მაგ ერთს რომ ქრისტე არ მიიღო.
სირცხვილი. მაგ წიაღიდან გამოსული ქრისტე მივიღე მე წარმართმა. ეგენი არ იღებენ. იმიტომ აქ შეჭირვები. ბერმე ეგაც არის. ასე რომ დარვინი გრიალებს, დარვინის თეორია საფუძველი და ამის მეტაფიზიკური საწყისები უკვე თეოლოგიურად სატანურია. სატანა კი რეალობა, რომელიც ქმნილება უდიდესი ღმერთის მიერ და ღმერთთან მისასვლელი რო აქ. და ერთჩვენიერ დღეს სამუდამოდ რო დაშორდება და წაიყვანს ძალიან ბევრ ხალხს, რომელი ხალხიც უარყოფთა ქრისტეს როგორც გამომსყიდველს. ამიტომ საქართველოში მე არ ვიცი ადამიანი პირადად მე არ შემხოდრე რომ რო დაუსვი რამოდენიმეს კითხვა ჯერ თავი ძროზე. აა შენ მართლა გჯერაო, ალბათ ზურგს უკან ვერაფერს ვერ მიბედავდნენ პირში, იმიტომ რომ დისკუსიაში ვერ შემოდიოდნენ, იმიტომ რომ აი ლოგიკა შენ ისე ხმარ. რა ლოგიკას ხმარ უკაც რაც არის სწორი მას გეუბნები. ხო, მაგრამ ისინი წვენაში რჩებოდნენ რომ არა კაცო, როგორ შეიძლება დაიბადოს ესე ქალიდან ისე სექსუალურ კავშირის გარეშე ადამიანი. ხო და თუ ეს არ გჯერა, შესაბამისად არს პირველი ციგნის პირველი ორი თავი გჯერა რომ სამყარო 6 დღეში იქნება და მაშინ რას ქრისტიანოთ მე ვერ გავიგე. რადგანაც ეს ტაძრები ქვეყანა ფული არის, ქვეყანა ჩართლებ და უშენებ ამ ბუტკებს ეს სავაჭრო რელიგიური დაწესებულება, სადაც ნოქრებად მღვდელი არიან განწესებული და როგორ თავის დროზე ჯერ ჯავახიშვილმა როგორ კარგად შენიშნა ესა. აბა გურამიშვილი ნახეთ, გურამიშვილის ამონარიდები კიდევ დავნახოთ თუ არა გაქვს წაკითხული და როგორი აქტიური იყო, ხედავთ? არფერ შეცვლილა. მღვდელი როგორც იყო გურამიშვილიც ისევის არის. აი რიტუალების გამყიდველი, სულ მაგას ვიზახი მე. ხო, ნათლობას ყიდის, მკვდარს ყიდის, ყიდულობს, არ არსებობს რომ ვინმე არ მოინათლოს, ხო? ჯერ კომუნისტების დროს. ეს ფული ღირს. სახელმწიფოც აფინანსებს, სახელმწიფო ბიუჯეტიდან გარკვეული რაღაც რაოდენობის ხან 50 მილიონი ხა გადაერიცხებათ ამ ვიგინდარებს, რომ კარგად რო გაატარონ. ამავე დროს მოსახლეობაზეც არის დამოკიდებული. თლათ მოსახლეობაზე არის, მაგრამ როგორ სანთლებს ყიდულობ, ხატებს ყიდულობ, რიტუალებს ყიდულობ, შემდეგ ჩემო ბატონო ხა ნათლობაში ფულს აძლევ, ქორწილში ფულს აძლევ, განქორწინებაში ფულს აძლევ, მკვდრის გასვენება მოსვენებაში ფულს აძლევ, იქ დაასვენე ფულს აძლევ. აბა ფული არ არის, აბა რომელი მღვდელი არის, შიზოფრენიკის გარდა მღვდელი, რომ შარვალ გამოხეული დადიოდეს და მათი შვილები, მათ ხორები ქუჩა-ქუჩა დაძანწავლებს. ეს ოჯახები ხო გამიმრავლეს თვითონ. ამით ცოლები დააკაბალეს. შიშის გამო რო არ გაუბოზდეთ. და აკიდეს 7 და 5-5 შვილები და 6-6 ახლა ვისატყუებენ. და ამათ მოვლა არ უნდათ. მე შენ გეტყვი ახლა ხმელაპურის არის მაღვდელის შვილები. ვისაც შვილები ყავს. არ ღვენ წესებს. თუ არის ორი რაღაც კატეგორია მოყოლებსა, თეთრი სამღვდელობა, შავი სამღვდელობა, ერთ-ერთს ეკრძალება ცოლის მოყვანა. მაინც არ ღვენ მაგას ცოლის მოყავთ, ნაშებიც აყავთ. და დედაობებიც ჩაყარეს იქა და თუ დედაობა არა მამაობებიც აყავთ იქა ახალგაზრდა სტიხაროსნები. აი ეს არ მოიგინეთ, ეს სფერო სრულიად დამალულია საქართველოში და ძალიან ეზოთერიულია და გარეთ გამოდიან ესეთი ჭყვის დამრიგებელი გიგანძესის და ლექციებს გიკითხავს ეს დეფექტიანი. ხო ეს კომუნისტი, დარვინისტი. და ეს ბოთე ხალხი უსმენს, ვიკაცო, აი ესეთი დონის ენტროპია ტვინზე, არ ვიცი. უზარმაზარი ინფორმაცია შემეცნების თვალსაჩინო. ამ დებილს როგორ უსმენთ? გაოცებული ვარ ისე რა. ძეგნებს არ გითხულობთ, ხო? არფელი არ ცით. დედა ბიჭო, რა არის სატანას რაცლერი საკ. ახლა ამაზე გამიმარჯვა ღმერთო ვენაცვალე მას. ამიგეთ ორი ისე მართლა წუთი სოფელი ამასა აქ ჩაბარებული ეს რო არ ამეკითხა მეკითხა ხო ვერ გავიგებდი ამას. აი რატომ არის რომ დევნის სატანა ქრისტიანებს სხვადასხვა ფორმით რომ ეს ფაქტიურად ხალხს არიდებს იმ წუთი სოფლის თავად თავად რო არის და იმ ღირებულებებს ათ ბედნიერება რომ მატერიაშია, ფულშია, დროსტარებაშია, სილამაზეშია, იყიდე გაყიდეში არის. მუდმივი იყიდე გაყიდე, იყიდე გაყიდე და არის და გამოდევნებული. აი, ცხოვრება დაემსგავსა რაღაცა მარათონს. ცხოვრება რაღაცა დიდი სპორტული მოედანი, სადაც ადამიანები ეჯიბრებიან ერთმანეთს, ვინ გამდიდდება, ვინ რიც რას იყიდის, ვინ ბრენდია, აი შმოტკები, გული შევიწო, გოგონების გადავარდნენ ამაზე, არავით არის სითფო, სიყვარული, სულ დაკარგეს. აღარ არის არანაირი რომანტიკული სიყვარულები, აი, იმიტომ ხედვა აღარ არის ქრისტიანული. და არც ყოფილა რა ის არაფელი აბსოლუტურად საქართველო ამხრო ყველაზე ტრაგიკული სახელმწიფო არის. ვერ გაიგებთ ეს რას აშენებს. დასავლეთში ვიცით რა არის და ეს ვერ გაიგებთ. აზე არის დაფუძნებული გარდა იმისა რაც ზემოთა თქვი ძველი კომუნისტური დარვინისტული თეორია კომუნისტური გახდა კაპიტალისტური. წყობით არის კაპიტალისტური გნოსეოლოგიით დარვინისტულ მარქსისტულ ფროიდისტულ თუ ჩუმათ იყო ფროიდი ახლა აშკარად არის. ამიტომ ყველაზე მეტი ციგნები მან თარგმნა ფროიდის, ნიჩეს, ხო ეგ არის დაყრილი და ახალგაზრდობის ისედაც ცოდოდაცემულ ახალგაზრდას კიდე უფრო ამით დასავლეთის ვითომ განათლებული ხალხით
ამუნათებენ რომ აი შენ აი შენ იქნები ასეთ და ასეთი გამიგე გაგიზდებით ისე რა და როცა ესეთი ამოღება ხდება ამ ბიბლიიდან თავრისა რომ შენ უნდა დაიბადო ესე რომ ეძახის აх შეჩეულია რა სა უნდა დავიბადო კაცო რომ დავიბადო შესაბამისად დაბადებულ ადამიანს ახალი გარემო ჭირდება და ახალ გარემოში ჯერ არა ვარ დაგტოვა დაბადება და იმ წუთში დაბადებული ადამიანი სხვა გარემოში კარგია ხო გარემოში თუ არ აღმოჩნდით და ტალაპოში რა თქმა უნდა ჩავარდნა ისევ დიდი საშოში ურჩევნია ბავშვ ყოფნა თუ გამოვიდა და ნაგავში გადააგდო ხალმა მაგრამ თუ დიდი საშო უფრო არ გარემოში შეიცვალა შეიცვალა როგორ არ უნდა გამოსვლა სწრაფად უნდა გამოსვლა რომ სითბო სიყვარულში იზრდება ის ასევე ქრისტიანი როცა ქრისტე ლაპარაკობს შენ უნდა დაიბადო ხო იცით იონეს სახარება სამე თავი ნიკოდიმოსთან საუბარი მართლი ეს თავი ამაზეა და გაოცებული უსმენს ეს როგორ შეიძლება კაცი შევე შენ ვერ გააკეთებ ამას ეს ღმერთის სიტყვით ხდება შეხოთ უნდა იწამო ეს და რწმენა სწორედ სიცოცხლის რწმენა ქრისტიანობაში არის რწმენა ცოცხალი და არ ამკვდარი სატანას მკვდარი რწმენა აქვს თან კი ეს კი არ გეუნება მე მიწამე ისე გათავხედე ესეც დაუშვა სატანური ბიბლიაც არის სატანური ტაძრებიც არის სატანური პასტორებიც არიან დასავლეთში ძალიან ბევრი ქვეყანაშია და ფორმითაც გამოირჩევიან ხო ახალგაზრდებს შობლებიც აღარ უჯანყდებიან შვილებს ის მითები რო იყო ვითომ კლავენსის ესეთი რაღაცები აღარ არის და შობლებს რაღაც შეაშინებს თვითონაც დარვინისტია და ეს პირდაპირ აღიარებლები არიან სატანისა და ამის კანდიდებაც იქნება ერთ ჩვენი ერთ დღეს აბა რატომ არის სატანური ეკლესიები სატანური აქსესუარები სატანური დღესასწაული ჰელოუნი მაგალითად როგორ გარდაიქმნა ესე წამოღებული ეს რაღაცა დაკარგა ამათან პირდაპირ სატანურ დღესასწაულად იქნა ჭინკების რაღაც წათელი ერთობლიობა რა აი ჰელოუნი 31 დღეს არის ხო წარმოიდგინეთ რამ გამოათაყვანა მსოფლიო ეს ქრისტიანულ სამყაროს რამოი ეს არის ქრისტიანული სამყარო არა სამყაროში არიან ქრისტიანები და ესენი არიან მდგმურები მასპინძელ სატანისტებთან და რა თქმა უნდა ისინი ყოველთვის მოკრძალებული არიან ცხოვრებაში და ამორთულები არიან კმაყოფილდებიან აუცილებლობით აუცილებელი ჭამა და ჩაცმა აღარ ანიჭებენ მნიშვნელობას რესტორანში გავსკდე ხო ვიხეტიალო და ქვეყანაფული დავხარჯოთ მოგზაურობაში რა აზრი აქვს ამას სადაც საწაყვარ ცოდვილი გარემო და ცოდვილი ბეყეს ახეები შეგხვდებათ ყველგან აი რა უნდა ნახოთ აი ღრმად რო დაუკვირდეთ ეს ხო თავის მოტყუება რა უნდა ნახოთ აი რა არაფერი ეს არის დაგახარჯინო ფული რაც გაგაკეთებინა იმან და ბოლოს ნოლზე და სულ დამოკიდებული გაგხატო. თან წაგართვა ის ფული რაც აქვს სამსოფლიო ბანკის დანიშნულება ეგ არის. ადამიანებს ფული წავართვათ და ჩვენ ვატრიალოთ ბიზნესმენებმა და პროცენტული მოგებაც კი აღარ აქვს ადამიანებს დასავლეთში ფულს რო დადებენ ბანკში. იყო ადრე აღარ არის. დამთავრდა. ევა შენ ფულს ატრიალებენ და გაკონტროლებენ რას ყიდულობ, როგორ ყიდულობ, სად შედიხარ, თუ რამეს დაშავენ მომენტალურად გიპოვიან. როგორც მობილურით, ამის საშუალებაა მობილური ინტერნეტი ყველაფერი სულ კონტროლზე ვართ. კუჩა გაკონტროლებულია თავისი კამერებით და ამას ქვია ქრისტიანული სამყარო. ქრისტიანები ერთმანეთს თვალყურსადებენ, უჭიტინებენ. ქრისტიანულ სახელმწიფოში კამერები, მაღაზიაში კამერები, ეს ხო სამარცხვენია, რომ კამერა მიყურებს, მე რას გავაკეთებ და კამერის შიშით მე кайტები ვარ და თოთხანახან თოთო იმას ჩამოვეფარები რაღაც ან მას კიდე მოიპარო ჩავიდებ ჯიპეში. არის მარკეტებისაც კამერები არ არის. ტოტალური სეკურიტები, კამერები, ქუჩებში კამერები. რატომ? ეს რომ აუწყებელია იმისი რომ ადამიანების ცოდვა უფრო გაიზარდა, იმიტომ რომ პლანეტის მოსახლეობა 8 მილიარდ 300 მილიონია. ხო წარმოიდგინეთ 100 წლის შემდეგ რა იქნება. 100 წელი ამ ტემპით. ერთ 15 მილიარდი ისე იქნება როგორც არაფერი და დამატებითი გაჭირვებები. და ამიტომ ამას ინახავთ ლაპარაკობდი, დაჭირებულია და გაჭირებული არის ყველა სახელმწიფოში ადამიანებს შეხვდებით. იმიტომ რატო უშვებს სახელმწიფო გაჭირვებას? ზემორე თეორიიდან გამომდინარე ვიწახი. იმიტომ რომ შენ ძლიერი ხარ, შენ გეკუთვნის მაღალი ხელფასი, შენ რო ზიხარ. აი მაგალითად ქართულ სივრცეში დეპუტატს ეკუთვნის ალეკო ელისაშვილი ხის თავიანს. აგერ თურმე ისტორიის გაკვეთილების ღურუში ქონია ამას და სკოლაში შეეთრე შეშობელზაღუ და ბავშვებს იქ ასავლე ჯერჯერა სისულელი ეგ ისტორია. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რატო არ შევიდა იქ? იმიტომ რომ ხელფასი არ არის. იქ 6000 მოჭრილი ლარი აქვს. ისტორიკოსი ყავთ ერთი მათ დაადგება ქუჩაში და ისტორიებს ამან ახლა დაიწყო ამის კითხვა რა თუნდა ეს ნაგავი რისი მომცემია და ეს ხო კვირდებოდა რომ ქვეყანა იქცეოდა თუ ეგ არ შევიდოდა პარლამენტში დედა ბოზათ რო ავიდა მას მე ეს არაფერი არის ესე ერთი ის გააკეთა რომ ოჯახს ქერჩი ამოუდგა თავისი დიშვილი მოაწყო ხო თავის ძმა კაცს
უფლებათა დამცველი რო არის ოსელიანი, იმის მოადგილედ დანიშნა, დაანიშნა დიშვილი. აჰა. Всё, ეს უკვე არ ქვეყანაშია. ეს ისღა დარჩენი ახლა წარსულით ვიტრაბახოთ. რა გმირები ვიყავით, ნებისმიერ ადგილზე გავა ზურგჩანთით, ეს უტვინო ესა და ამას ქვია პოლიტიკოსი. ღირსია ქართველი ასე დებილები რო შეყარეთ მათ. ესეთი დებილები. ყოფილიყო რა ეს დარზაღლი ერთი პარტია რა. იყოს და მე ამას მოთხოვეთ რა ახლა ახლა ინგლისის ხელს. ახლა კი ქოცები სული მართლებენ თავს რომ ომის პარტიაა, ომის პარტია. ამ დროს მაგასთან პურსაჭამ, მაგასთან ძმაკაცობ. ყველაფერი გადანაწილებული გად, ქონება, სულ ყველაფერი. რას გვამაიმუნებთ ქვე ჩემისეებო? რა დაწყევლილი ქვეყანა საქართველო ისე რა. ვერც გაამტყუნებ მან და რო ახალგაზრდები გადიან 25-30 წელს არ ხვდებიან რა. ის ვისაც დედამამა არ აყავს ისეთი კარგი აი ესეთი რომ გაანებიროს და წამოასკუბოს თავისი ღმერთუკები პატარები და მანქანებზე რო კატაობენ პატარა თენგიზები გოგონები მანქანები კიდე ისეთი არის გაკეთებული დასავლეთის მიერ საერთოდ რუდაგიძინოს თვითონ მანქანა მიყვან სახში და ყველას გაუადვილდა ახლა რულზე დასკუპებდებიან და დადიან ესე ხო აბა შემოვიდეს ყველა მანქანა იყოს მაგალითად მანუელი და არა ავტომატი განახევდება ქალები რულზე მე ისეთი დარემოა საქართველოსში არა ყველა ჩაუკრება ეს მანქანა ეს ორივე ფეხი უნდა ამუშაო ხელი გადართვა პირველი სიჩქარე მეორე მე მადე მეჭერეთ იკნოვკა არის წინ და უკან გაწი და ბიბი მივდივართ გადახედავ როგორ გოგოა რა ხო კარგად მიყავს მანქანა აბა შემოხედი მე გაგიხმა რას მიყურებ მე იქიდან ბიჭი დამიპიპინებს გან ასწრებთ ეს საწოდავები ესენი ნახეთ რა დღეში ჩავარდა ყოფილი საბჭოთა კავშირი დარვინის თეორია აღზრდილი და სტალინური ტერორით აშენებული ჩამოიშალა ესა და ტვინი ისევე დაიტოვეს და უცებ ქონება ერთ იმაში მოგროვდა ერთ გაერთიანებაში. გადაინაწილეს მომენტალურად. პარტიები დაირქვეს, ერთმა უცნება მეორემ ნაცები, არ მოგწონთ. ოცნება და ნაცები, ერი და ოცნება. ერი რაზე ოცნებობს ქართველი? გამდიდრებაზე. რა კარგად არის მოძემული სახელები? ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ქართულია დამატებული. ესე იგი, მთლიანობაში რო შევკრიბოთ, ქართველი ერის ოცნება არის ის, რასაც წარმოაჩენს ეს პარტიის ყველა, გინდა ოპოზიცია, გინდა პოზიცია. ნახეთ როგორ ცხოვრობენ. თავიშვილები გარეთ ისწავლება, რა მნიშვნელობა ახლა ინგლისურ ენაზე ისწავლე. დარვინს თუ ქართულ ენაზე ერთი ამიხსენით. ენას რა მნიშვნელობა აქვს თავარი ამენით, რას გამოავლენ. რა მნიშვნელობა აქვს ინგლისურად ახლა რო ილაპარაკებ მარქსიზმზე. რა ჯენდება თმითა. აუ რა დღეში არის ამ ბიჭო დაეწაფნენ არიქა. არიქა რუსული აღარ გვინდა, ინგლისური გვინდა, კაიკე. ეს მონობის ისევ ახალი ფორმა არის. და უფრო ვარესი კიდე და თან კიდე გაღვებული ამ ქრისტიანები რო არიან ყველა და სიძულვილი მაღალი დონეს რა სიძულვილი ორად არის განყოფილი ევროპული სიძულვილი დასავლური სიძულვილი რუსული სიძულვილი ამათ შორის ის არის რომელი სიძულვილი დაეჯახება ერთმანეთს რომელი გამოიმარჯვებს ევროპის სიძულვილი გამოიმარჯვებს თუ რუსეთის სიძულვილი სულ ეს არის არჩევნებში შემოკარგება როცა ვასწავლეთ ესე იგი და ან ვეუბნებით ადამიანს ჩვენი ასე თქვა ძმას მოთხარი ეს ძმას და დას იცი არ მიიღებს ამას. აი ამ სახით არ მიიღებს, მაგრამ მიიღებს რიტუალური სახით, ეს ეროვნული ისტორია, მამაპაპის რელიგია. დააკვირდით ქართველებს ესე და ჩვენი მამაპაპათა რელიგია. ჯო ვერ მოშორდია მამაპაპას, რა დროს მამაპაპა შედალოცილო. ახა შენახა რის მამაპაპა საფლავებს მიხედავნო, საფლავებს რა მიხედავნო ხალხო? ქრისტიან საფლავი არა აქვს. საფლავი არის, რაც ხრწნადია, ის უნდა დამალოთ. საფლავი კანალიზაციაში ფეკალური სითხე რატომ იდის დაფარული? რომ სულ არ შეგვაწუხოს, ხო? ფეკალურ და ექსკრემენტ სუნი აქვს. ამიტომ სასრაფო ჩავრეცხოთ გავიდა რა. ასევე ადამიანის ატარებ ხრწნად სხეულს და ცოდვის გამო იხრწნება და სუნი ასდის. ასევე ადამიანის აკოთებულია, ამყარალებულია და რომ არ შეგვაწუხოს ამან 2 მეტრ მიწაში ჩავაგდებთ და ზემოდან ვარდებით ადამიანს შევამკობთ და მე ეგ დავდგებით და ველაპარაკებით ამას. ეგ იგივეა ტუალეტში რო მოისაქმებ, დადგეთ და მე თქვენ განავალს ელაპარაკოთ. იგივეა, აი უხეში შედარებებს ვახთენ. რათა უფრო ცოტა გამოფხიზდეთ რა. ახლა თუ ქრისტიანი ხართ, იყავით ქრისტიანი. თუ არა და ნუ მაიმუნობთ რა. და ქრისტიანი მიიღეთ ისე როგორც ღმერთი გვეუბნება. ღმერთი როგორც გვეუბნება, ეს უნდა იცოდეთ ბიბლია და ამას თქვენ გადადებთ და ვიღაცა დეფექტიან გულებს უსმენთ, რაღაცა სისულელეებზე. ხო, ზოგი ნაციონალისტი მღვდელია, ზოგი პრორუსულია, ზოგი პროევროპულია, ზოგი პედოფილი არის და რაჭდები და мама, მე мамаო მყავს. ჩემი мамаო იცი რა კარგია. мамаოების შედარებები რო არის.
ექსკრემენტების შედარებაში. კი, რა თქმა უნდა, რაც ვთქვათ, ექსკრემენტ რაც ჯობია რაღაცა კურკლი ნაკლების უნიაზდის. ხო, ტრაცი მამავები რა თქმა უნდა ეხავს ახლა აი შეკრული რაღაც ისეთი კურკლიანი მამავები, რომელიც ნაკლებად ყარს მიდიხართ, მაგრამ ორივე რო ის არის განავალი, ცოდვილი, ბუნების განავალი, ეს უნდა დავაფიქსიროთ. ანუ ქართულ ენაზე დიდი ხანია საღვთო წერილი გვაქვს ჩვენ და ახლა არნახული რაოდენობით გამოიცა და რატომ არ კითხულობთ ამას, იცი გაოცემული ვარ რა. და თუ კითხულობთ, შედეგი რატო არ არის? შედეგი ცხონდა იყოს აზროვნებაში, ქმედებაში, ჩაცმულობაში, გარეგნობაში და თქვენ ყოფით ანტურას, იმიტომ რომ წუთი სოფელში გრიალებს სატანა გამეგე და იქ არის შეჯიბრი. თქვენ კიდე გაკომპლექსებს სადოკატოება. აა ბიჭო ის ახლა რა დაანსწმელი ფრენდი არ გინ, რაგაცვი ეს, რაგაცვი ეს რა არის? ია გოიმი ხა რა დღეს სხვა მოდა. შეიძლება ეს ხო გუშინ წელი მოდა იყო. დღეს ისევ მიდადი ხა რაღაცა 20 წელის ბოტასებით? რა ხელზე რა საათი გიკეთე ეს რა არის? ეს რა არის? პაბედა კაცო? ეს ამ გამოგასირა. რა ტელეფონი გაქვს მოიცა? აიფონი 13? 12? 15-ა შეჩემა მოდაში. ჰა? რა დროს ბიჯიზია ენჯერუა მოდაში? გახსოვთ? ესეთი მოხუცებული რო იძახეს 10-დან ზამთრის ბალეს ფილმი რო არის. ხო, მოხუცებული რო გამოდა. ბები არა გაქვთ ენჯერუ არა გაქვთო? ამ დროს ეგეთი ანსამბლი სად არის? რა დროს ენჯერუა? ენჯერუ სიმღერა არის. ბიჯიზია მოდა. ისეც კი არის ცოდნენ რომ ეს ბიტლსების ის არის რაღაცა. ენჯერუ კი არა. ბიჯიზია მოდაში. რა დროს ბიჯიზია ენჯერუა მოდაში? თუ გინდა ესე შეცვალეთ ხო? მაგრამ ამ ფილმს უყურებდა ხალხი და ჯერ საბჭოურ სივრცეში და მაინც დასკვნები ვერ გააკეთეს. ვერ შეიმეცნეს საბჭოთა იდეოლოგია რომ ეს დარვინის სტული იყო და სატანური. შემეცნება კლავს მოქმედებას. აი რატომ არის? რო ვიძახი, აი ახლა არჩევნები ხომ არის? მაგალითად პარადოქსს ვიტყვი ესეთ რამეს. რა თქმა უნდა, მას ჩვენიანები ყურადღებას აქცევენ, ვინც ქრისტიანია და ვინც მართლაც სურსო, უფრო მეტად გაიზარდოს, რომ არანაირი არჩევნების საქართველოში აზრი არ აქვს. უფრო იტანჯებით, როცა სხვა ახალი ხალხი შეგყავს, ის ახალი ხალხი, რომელიც შინაარსით ძველია. ისინი სოციალურად ღარიბები შედარებით შედიან, რომ შედიან თქვენთვის აღარ მახსოვრებათ. ამიტომ ვინც გაძღა, რატომ არის გამართლებული ისე ვის ხალხი იყოს სათავეში? და მერე მაგას შევიმეცნებ, თურმე საქმე არ კეთდებათ, ეს თავრობის ბრალი კი არ არის. სადღაც არის საძებარი და უკვე აქ ინტელექტუალები მუშაობენ ამ საქმეს. ეხლა ინტელექტუალები დაკავებული არიან ვინ შეაღწიოს პარლამენტში და ერთმანეთ შურით აგინებენ ღარიბაშვილს, აგინებენ, იმიტომ რომ ეს დებილი არის და რომელიღაცა აქით დარჩენილი, ეს უფრო ჭკვიანი, იმიტომ ამას 10 წიგნი აქვს წაკითხული ღარიბაშვილს არც ერთი. ეს არის პრიმიტიული მიდგომა. წიგნების წაკითხვით, გამსაზღვრელი წიგნების წაკითხვა კი არ უნდა იყოს სათავეში რომ მოხვიდე. ناقوب საქმეებს რასაკეთებ. და არც მშვიდობის მტრედობა მინდა, ეხლა ღარიბაშვილი რომელი მშვიდობის მტრედობა რა ისე გამკეთებელია, ხელის ბიჭია. ეს ხო ხელის ბიჭია. და ეხლა პარტიების ცოლა და მრავალ პარტიულობი თავი მოაწონოთ ევროპას. არა, ხო, ხო არის თუ მრავალ პარტი მოაწონეთ თავი. ხო, ქვეყანა საშინელ დღეშია. ამ 3 წლის განმავლობაში რამდენი ხალხი გახვეტეთ გარეთ და იქიდან ასაზდოებთ ამ თავრობას ორივეს ნაცკოცურს. იმიტომ რომ სახელმწიფო სტრუქტურებში ეს ორი პარტიის წარმომადგენელი და მესამე კიდე იგივე კოცის განაყოფი გახარია რომ დააგორეს შეგნებულად და მეტი რა მიშველე სხვა არ შემოვიდეს. აი ესეთი უნამუსოარი დარვინისტები. ნუ ტრაბახობთ რა ესეთი ყავდა, ისეთი ყავდა. თუ ქრისტე მიიღეთ, გაახდეთ რა ქრისტიანები და თუ არა და ნუ მაიმუნოთ რა, თორე ვინც ამის სახელს ამახინჯებს, ვინც ამის ტექსტებს ამახინჯებს, იმას მოიკითხება. ხო წერი არც დაუმატო არც გამოაკლო, ხო? ამ გამოაკლე სიცოცხლის გამოაკლებ. დაამატებ წყლულებს გაგიმრავლებ. ხო და არ არის ეს დაკეთებული ყველაფერი? და ეს დაგვიბარა იესო ქრისტემ მღვდლები გაამრავლეთ უთა 3000 მღვდელი საქართველოსო? ქრისტემ ის გითხრავდა დედაჩემს ვაჩუქე, ეგ ადგილი და წილხვედრი ქვეყანა, მარიამის წილი ქვეყანაო, ეგ ათქვა იესომ? ესო ლეგენდებია. ამ აკოთებული რელიგიის მიერ რომლის საფუძველში სატანა არის და მისი გამომლინებელი, მისი მარჯვენა ხელი დარვინი, ჩარლზ დარვინი, იმაი ის ყდარზაღლი ეს რა რა გააკეთა ყდარზაღმა მაინც. თუმცა მაგას რა დავაბრალოთ ხო? ცოდვილი ბუნება უფრო ამას შეეგუა და აიტაცა. აი ესე მოდივართ ჩვენ რა, რომელი ქრისტიან, ქრისტიანობა, ქრისტიანი ვინც არის, მარტო ქრისტემიცის. და ნაყოფით რო უყურებ ჩვენ რომელი ამერიკაა ქრისტიანია, ჯერ სახელმწიფო არც ერთი არ არის ქრისტიანული. სახელმწიფო არის ისეთნაირად, რომ უნდა გატანჯოს ხალხი და დააჯეროს, რომ ჩვენ უკეთეს პროგრესულად ვადოთ. აი 21 წარმარა გაისმის კინოებიდან, ფილმებიდან 21 საუკუნეა. დაგავიწყოთ, რომ 21 საუკუნეა და აი ინტერნეტში 21 საუკუნეში ვართ. ხო და იმიტომ არის ჩვენი გონება ისე აქ დაჩლუნგებული. რა ეს ვერ მივა იქ აბრაამის დროის, ადამის დროის, ისენი უფრო
უფრო მაგარი გონიერი ხალხი იყვნენ. ცოდვა ახალგაზრდა იყო დროის გამო. დისპენსაცია ახლოს იყო ღმერთთან უფრო. ეხა ჩვენ სადა ვართ? ამიტომ იესო ქრისტემ როცა ეს პირველ საუკუნეში ეს ჯვარზე ადამიანში დაბადებული ყველა ცოდვილი ადამიანის ცოდვა გაიტანა, გამარჯვება ისე. სიკვდილი დაამარცხა. ხო, გველს სატანას ეცეგი თავი გაუჭეჭყა. ამიტომ შურის ძებას აქვს ადგილი რომ დააჯეროს სატანამ მოსახლეობა რომ მეორეთ მოსვლა აურიოს და დააყენა ესე საკითხი რომ ელოდება ხალხი ქრისტეს მოსვლას და ანტიქრისტეს შემოვლა. ასე ამზადებენ აი დედამიწას ანტიქრისტეს მოსასვლად. როგორც არასდროს ყველაზე ახლო ნიმაში ვართ აი ამ მოსვლასთან. პავლე ელოდებოდა თავი დროსაც. და საერთოდ ქრისტიანი ელოდება მეორეთ მოსვლას, აბა პირველი შესრულდა და გარდავიქმენით. არ დავიქმენდა უბრალო ცხოვრებას ვეწევით, ამიტომ ქრისტიანი ყოველთვის შეამოწმოთ აზროვნებით, მოქმედებით პრაქტიკაში. როგორ ცხოვრობს? როგორ უყურებს ამ ღირებულებებს? ხო, ამიტომ რომ კოკასაში განაცა დგას იგივე წარმოსდინდების. ამას ვერ დამალავ, სოფხედელობას ვერ დამალავ. ამიტომ უნდა გავერკვეთ რა, როგორია ქრისტიანული სოფხედელობა? როგორ გამოვლინდება ეს და როგორი არის სატანური? თქვა დარვინისტული სოფხედელობა როგორია? მისი წყაროებით და წიგნებით ოხრათ არის. უნივერსიტეტებში ეს არის გაბატონებული და სკოლებში, სულყელგან. ამიტომ რა აზრი აქვს საქართველოს ისწავლებთ თუ ამერიკაში? უბრალოდ ბრენდი არის, ამერიკული ბრენდი, ეს უბრენდოა. ერთი კანტორაა. თავი არც ამერიკაში გაგინათებათ, ბნელი თავით. რა უნდა გაგინათეს კაცო? უფრო დაბნელებული ჩამოხალ ტატუები. გაუშვებენ მშობლების შვილებს და ჩამოდიან და ტვინტვინარეულები ტატუებით. ერთმა მშობელმა გაუშვა შვილი და აჭრელებელი ჩამოვიდა. სოფლიო რუკა წამოიღო ტანგი. ყველაფერია ხატაზეთ. არ ვაჭერებ ფარ ნამდვილად. სულ ყველაფერი ტატუებით ჩამოვიდა. გადაირია მშობელი რა. ხო და მე განხეთქილებად შევიდნენ შვილი ცალკე წავიდა სწავლობდა უცხოეთში. ვითომ კარგი ქნა მშობლებმა. ასევია ყველა ყოფილი საბჭოურ სივრცეში, თქვა, რუსებსაც ეგ პრობლემა აქვს, რუსეთი ერი რუსები რო გაუშვებენ შვილები და მოდიან უკვე გიჟები იქიდან, გოგონები ყველანაირად უკვე გათახსირებულები. გაგებაში არ ხართ, სად მეტი ხართ, რა უნდა ისწავლოს, რო ჩამო მადრა უნდა აგიშენოთ კიდე. აა, დედი პარლამენტში შევიდეს და დაგაკომპლექსოს, რომ მე ინგლისური ვიცი. დაახვიე უკან და წადი შენ ინგლისურით, რა ინგლისური მინდა, მე ცხოვრება მინდა. ენა მეც მაქვს. ყველა ადამიანი მეტყველია. რა უპირატესობა აქვს რო? საქართველოს ინგლისურს რა უპირატესობა? გარდა იმის, რომ პარლამენტში დაკომპლექსებულმა ბოთე ხალხმა დააქსოს იქა და თავზე ვლება მოხდეს დააჭდე. მაზოხისტური ქვეყანა მივიღეთ საქართველოში. მაზოხისტები ამომრჩევლები, სადისტები მთავრობა და რელიგია ხო მაზოხისტური არის. ტანჯო პირდაპირ თო თეური აი იტანჯო, უნდა იტანჯო და მეც უნდა ვიტანჯო, ვიტანჯო, ვიტანჯო. ე სადისტი მღვდელი არ ტანჯავს ეს ტარზაღლი ესა. სხვათაშორის სოციალური ნეოფროიდისტი რო იყო ერიხ ფრომი, იმას აქვს კარგი მიგენებები, გამიგეს ცოტა წინაბიჯი გადადგა შედარებით, ვიდრე ძალიან ცხოველურ დონეზე დაიყვანა ფროიდმა ადამიანი და ამან სოციალურ დონემდე ამოიყვანა, მაგრამ შორს ვერ წავიდა. სოციალურ დონეზე, ესე იგი, მოდი ვთქვათ, ცხოველი გაასოციალისტა. ფაქტობრივად ესა, იმიტომ ქვია ნეოფროიდიზმი. და მას აქვს, როცა ასე აღწერს იმებს, მთელი რიგი ფროიდისტული ტერმინოლოგიით აღწერს სამყაროს და მას ეკუთვნის ის ცეთი სადომაზოხისტური სექსუალური ტერმინები სოციალურში რო გადმოიტანა და სადომაზოხისტური ურთიერთობა ცოლქმარ შორის. აი ეს რო ყვირის, ეს კიდე სიამონებს აგას რო ცემს ცოლი. არის მართლაც უცნაურია ხო რა? სიამონებას განიჭებს რო გააბრაზო კაცი და რამენაირად იცი შენ დატკბე ამით რო გირტყას ცემოს ან იგიყვიროს. და ასევეა სახელმწიფო სადომაზოხისტურიო. ეს მის შრომებში არის, ერიხ ფრომის შრომებში. აი როგორც არის ყოფნა თუ ქონა, გაქცევა თავისუფლებისაგან, ქართულად რამოდენმე არის ნათარგმნი. მთელი შრომები არ არის. აი ზვალუს ხელოვნება რაღაც ესე ნათარგმნი არის. გაქცევა თავისუფლებისაგან ერთ-ერთი კაი თავი არის, თუ რატო გაურობის კაცი თავისუფლებას, მაგრამ რა თქმა უნდა ფრომი როცა ყავსება ღმერთი ბიბლია. ხო, რა თქმა უნდა რელიგიის თვალსაზრისით ეს აღმოსავლურ რელიგიას თაყვანსცემდა ბუდიზმი და ერიხ ფრომიც, გერმანული წარმოშობის ამერიკელი. ესეც რა თქმა უნდა ქრისტეს უარმყოფელი, როგორც ფროიდი, ესეც ასევე ქრისტეს უარმყოფელი არ როგორც ადამიანი, არა, ქრისტეს უარმყოფელი როგორც ღმერთი და გამოსხებელი. ასე იყო ილია ჭავჭავაძე, რუსთაველი, გურამიშვილი, გალაქტიონი, სულ ყველა თქვენი მწერლები, ვინც არის, ქრისტე არავის არ მიუღია. არც ტერენტი გრანის არ მიუღია ქრისტე გამოსხებელი. ეს ჰუმანიზმია. ხო და ჰუმანიზმში მოიაზრება კულტურული რელიგია და მამაპაპის რელიგია საქართველოსში რასაკეთებს, ჩემზე კარგად იცით აგერ. საფლავების ქვეყანა როა აშენეთ და დარს უფრო მაგარ პატივს ცემენ ვიდრე ცოცხალს. ეგ ლექსებში დატანებული არის. აი რა გურამიშვილის იმაშიც არის ეგ.
რო ყიდიან ამ იმებს, მანდაც არ არ მარტო იქ. აი, არაფერი არ შეცვლილო. არ ვიცი, გასაგებად ვილაპარაკე თუ არა ერთი ფორმულირება პატარა გავავრცელე. თუ რატომ არიღებს ადამიანი ბიბლიიდან აი ჭეშმარიტებას, რომ შენ უნდა დაიბადო. მე მგონი გავიგეთ, ხო? ეს თუ არ მივიღეთ ბიბლიიდან, რჩებით ჩვენ ისევ ფორმალურ რიტუალურ რელიგიაში, რომელიც არაფრის მომცემია, ეს ისევ მკვდარი ვართ, ეს მკვდრის რელიგია და ეტყობა კიდევაც ქვეყანას. ხო, ან ჰუმანისტები მაინც გახდეთ დასავლეთის როარი და სამართლიანი სახელმწიფო მაინც ავაშენოთ, რომ აბსოლუტურად არ დაიჩაგროს ადამიანი, თუმცა ეს მიუღწეველია, მაგრამ მინიმუმზე რომ დავიყვანოთ და სამუშაოდ მაინც არ წავიდეს, თუ ცოტა სამუშაოზე არ წავიდეს სხვაგან ქართული. ესეთ სამუშაოზე ჩეულებები რაღაც აი მუშათ არ წავიდეს საზღვარგარეთ, რატომ მუშა თუ შეღავი საქართველოში. განაზღაურება არ არის. ხო, ახალგაზრდებს განაწესებენ მარკეტებში სამუშაოდ, კაპიკებს აძლევენ და ვისაც დედამამა რაყავს და სახლი არ აქვს, გამორიცხულია ადამიანმა მათ, თუნდაც 3000 ევრო კონდეს ან 4000 სახლი ყიდოს, გამორიცხულია. გამორიცხული, აფერ პერსპექტივა ნულია. ამიტომ გარბიან გარეთ და 2 წელი 3 წელი წვალების შემდეგ სახსაც აშენებენ, მანქანებსაც უყიდიან, იანგიან მანქანებს, ნახმარ მანქანებს მანდა და ჯართი დაივსო თბილისში. დაიბადები თუ არა, ესე იგი იმავე წუთში შენი მტერი არის მოყვასი. დედამამ არ შეამონებს რა, რომ რა ფულს არ აკეთებ? ადი რა, ეს ყოფნის ხელფასი რატო? ადი რა მოიპარე რამე. როგორ ეს რა ძველი მანქანი დადიხარ? ხალხში არ გამომეყოფა თავი. რა არის ერთი კაბი თუ არა? არა, იარე 2 და 3 კაბით, მაგრამ რატომ დაიყიდო მაგალითად ის რაც სახელმწიფოდან მოწოდებულია, რომელიმე აი ეს არის, აი სახელები რო ატარებს, ეს რატო უნდა ვიყიდო, მე ვერ გავიგე. ან რატო უნდა გავიგეთო ის არის, რომ უკეთია რომელიღაცა, რომელ ვის არ ვიცი, აი თქვათ რომელიღაცა გამოჩენილ პიროვნებას თქვათ, რომელიღაცა ვარსკვლავს ბრჭყალებში. აი რატო უნდა, ეს ბრენდია. და კუმირები ყავთ ხალხს. და ეს კუმირები არის ქვეყანა ფულს აძლევენ კუმირებს, რომ მე რეკლამა გააკეთონ და შენი თაყვანისმცემლები იდენტიფიცირებას რო ახდენენ შენში, კიდე უნდა დაემსგავსონ მას და ზუსტად იმ აი გასყიდულობ $100 თუ სპორტსმენი ხარ, მე იმ საათს ატარებს შენ რო რეკლამას უკეთებ, სხვადასხვა მარადონა რო დარბონდა 2 საათით დარბოდა, ფულს უხდიდნენ ფირმები რომ ამ საათის რეკლამა გაეკეთებინათ, რა თქმა უნდა რეკლამა მარადონას რაც აცვია, ის უნდა იყიდო და ის უნდა ჩაიცვა, ხო? ხო, სიმბოლო ადამიანისა კერპისა. ასევე კინოვარსკვლავები და კინო საშუალება ამავე დროს არის რეკლამის საშუალებაც. ხო, წარამარაკა გოგონები მანქანებზე როზიან, მობილურებში ხედებიან, აი სერიალებში თუ დააკვირდებით. და მე რა დორმლები გადმოგდი შენს გინდა რა? არ გინდა ჩამორჩე. და ერთმანეთს ახარბებენ, იმავე წუთში უნდა დადო Facebook-ზე ნახე რა, რა ხო ლამაზი ვარ. კი, როგორ არა? აი რა ლამაზი ხარ. ზარიც რა, მაკაკების სახელმწიფო მივიღეთ რა ისე რა. მე მგონი გასაგებია და ამით ამოწურო დღეს, თუმცა თემა ისეთი ამას რა მოწურავს პირიქით, რაც წინ მივდივართ, უფრო და უფრო წარმოვაჩინოთ ის უფრო რეალობა და არა ისე ტელევიზიები რო წარმოაჩენს ყალბედნიერებას, ეგე სხვა რაკურსით ჯაჯანიძესთან ერთად. რა ლამაზები ხართ, როგორ მიყვარ ხართ ხალხნო. ეხლა უნდა სტუდიაში არაჩვეულებრივი ადამიანი უნდა გაგაცნოთ. ვერ გავცდით რა მაიმუნობას რა და გამოთაყვანებას. ხომ ერთმო დაგვიხსენი ამ სიყურვისაგან, სიბნელისაგან და ისეთი ძალა მოგვეცი, რომ სინათლე მეტი შევტანო და გავანათო ის სიბნელე, რომელსაც სატანა აბანელებს ამ ქვეყანას. საქართველოს ერთ-ერთი ტრაგიკული ქვეყანაა, რო იცოდეთ. იცით რატომ ტრაგიკული? ყველაზე მეტად ჩემულობს ქრისტიანობას და ყველაზე ცუდად თავართ რა. ქვეყნები, რომელიც ამას არ ჩემულობენ, ასე თუ ისე შემდგარი ქვეყნებია რა. და იქ გარბის ყველა ეს მორწმუნე ქართველს რა უნდა ურწმუნო ქვეყანაში, ესეც ამიხსენით ხალხო. ჰა? კეთილი. დიდი მადლობა მოსმენისათვის.